Guten Morgen, Dilam Schüler, wie ist auch euer Last, Rogolf Sandewitz. Es hat gedippt. Ich habe euch Minder, wie ist auch Bruder, also jetzt sieht mit ihr Minder. Gulim Trost. Ich habe Rast Trost, Gulim. Es ist Moment, Schim. Kuschin, Iko, Kuschin, Tu, Kuschin, Zin, Live, Schim. Es ist Dilam Kaschretaro. Ar chiar competenti. Da, tan vreți să așnara de rășiar competenti, da, am pirul meu, da. Mario, Mario, hoda. E chiar azi mi-n dau isa ubrura, cam așen daro, irtirt sa ubrepșe, cems așlo bela da mi-a neptan. Ugăs rauat. Nase voll, ich habe von Nase voll davon. Morgens haben wir Trommel, ich habe mir da wirklich keine Trommel, ich habe mir gerade keine Trommel, ich habe mir nicht mehr Urlaubs. Heute ist die Zahle auch schön, dass die Sauproben ist die Trommel, so ein mehr kompetente Jahr war, man hat gesagt, ich habe da ein mehr Raska, da ist gut, aber Mama aus Rasko, ich habe mich damit und auch die Jahre Ekklesiasche. Mir mit das hat auch gesagt, da ist war, შენ თუ კომპეტენტი არ ხარ საკითხში, რასაც იესო ქრისტე ამბობდა, არ ხარ გარკვეული ჭეშმარიტად და არ ხარ გარკვეული ძირფესვიანად, მაშინ მითხარი ქრისტეს რაში შირდები შენ? რატომ მიგიღებს სასოფელში შენ? არ გიტყვისწადი მამაოსთან? შეისწავლე ჯერ კომპეტენტურად ეს საკითხი, რასაც საუბრობდი და მერე მოდი ჩემთან. ხომ გეტყვის არა? ლოგიკურად რომ იმჩე ადამიანები რომლებიც ნებდებიან იმას, რომ აი მე სხვა პროფესიის ვარ, მე მაგალითად მასწავლებელი ვარ, მე ექიმი ვარ, მე რა დირექტორი ვარ, მე მენეჯერი ვარ, აი რა შუაშია იესო ქრისტე ჩემთან? წავალ ეკლესიაში რა, დავანდებ ზანთელ მამაო რა, თავზე დამადებს ხელს და შო. ეთი ადამიანები ვერ მიხვალ სასოფელოში და ვერც ქრისტეს წინაშე წარსდგებით. Amacat imitom rom. Tkuen tu girchevniat iqot amasoplis menedjeri, mamonas msakhuri, imitom rom pulis gaqidva shemoslashi khar chartuli. Tkuen tu girchevniat rom bavshebs asstavlot ise rom jer Khriste sitqva ar gagigiat. Tkuen tu girchevniat rom khalkhi muarchinot ise rom jer Khriste sitqva ar gagigiat. Mashin mitkharit mamao ver shegiqvant, ver sasupevelshi. Amitom მე გირჩევთ ძირფესვიანად თავად შეისწავლოთ ქრისტე, მაგას გვეუბნება და გვავალებს, რომ შენ უნდა იყო თავად შენი ბატონ პატრონი. შენ არავიზე დამოკიდებული არ უნდა იყო. შენ უნდა იყო ჩემნაირიო. თუ ქრისტე გვეუბნება ჩემნაირი უნდა იყო, მაშინ ქრისტე როგორი იყო, ის უნდა დავინახოთ. ის არ დადიოდა ვინმე მამაოსთან, ის არ დადიოდა ვინმე მეფესთან, ის არ დადიოდა ვიღაცა სხვადასხვა ხალხთან. იმან უკვე თვითონ იცოდა მამასა და თავის შორის იყო უკვე გარკვეული ურთიერთობა ზეციურ მამასა, ზეცაში მჯდომ მამასა და მის შორის. და შენ თუ გინდა რომ გახდე ქრისტეს ნაირი, ანუ თუ გინდა რომ ქრისტიანი გერქვას, მაშინ პირდაპირ ის უნდა შეასრულა რაც ქრისტემ გითხრა. ქრისტემ გითხრა რომ ჩემ ნაირი გახდიო, ქრისტეს ნაირი უნდა გავხდეთ, ხო? თუ ქრისტეს ნაირი გავხდებით, მაშინ ჩვენსა და მამას შორის, ზეციურ მამას შორის არ იქნება ვინმე შუამდგომელი. არა, იმიტომ რომ მხოლოდ ქრისტეს ხსენებით მივალ შენ მამასთან, წავშდგებით მამის წინაშე. და თუ კი შენ იმას ეთქვი მამაშენს, რომ ქრისტეს სადმეცალა კაცო, მაგის სიტყვის გასაგებად დავრგოდი აგერ ფულის გასაშოვნელად ბავშვებისთვის, რომ პურის ფული გამომუშავებინა და ხან ვისვასწავლიდი, ხან საძვრებოდი, ხან სადო. და ერთი მითხარი, შენ რომ ჩაუფიქრდე შენ თავში, ხო არასწორი იქნება ეს. Arăsori că m-am verți mere mama migișep și tavistan, getuși zadit și roger, gai are consultația Cristestan, gai gerasche ubneba Criste, dar mere modi cemtan, imitorom holot Cristes, mier mohol cemtan, ho? Ase adira, amitom me rauit și în țalien, da bali donis halhat, mimacinia istrumenit, am obzmesa, da vargă să magași competenturi, sad mac magistrorul, gaver coi,
Rasat ca gwangisu, cigni gag. Adamien ma mokta, mertmet quarum, polo jams, quella gai, gibs Christe shesaki, quella shades leba taigit, quella shades leba mois minus. Christe sit, quella shades leba tawis is a gutari asrigamoidanus. The shen tu, ganze gad gebidet, moita rame magistro sadamag. An uita, mizalian midamagram, ver witsli magistris. Armugit keniat rasambopt, quen magi. Hot armugit keniat curasambopt magi. Amitom მეგობრებო რანაირადაც შეგიძლიათ როგორც შეგიძლიათ გონება როგორც შეგწევთ და როგორც მიგიწვდებათ იმდენად უნდა გაერკოთ მაგ საკითხებში რომ არ მოტყუდეთ ვინმესგან რასაც რაც ნათქვამია რომ ბოლო ჟამს ყველას მოატყუებს ყველა ერთმანეთს მოატყუებს იცით რატო ყველას ეგონება რომ სიმართლეს ლაპარაკობს და სიმართლე კიდე სად არის შენს გულში ეძიეო შენს გულში რომ ეძიო კიდე ქრისტე უნდა გაიცნო თუ ქრისტეს არ გაიცნობ შენს გულს ვერ იპოვი თუ შენს გულს ვერ იპოვი ვერს გაიგებ ვინ ხარ ამიტომ აი კიდე შეაბდინაზე ფოლდა ხომ აქ მაქ ამოსული უკვე ამაზე საუბარი მაგრამ მაინც უნდა ვისაუბრო იმიტომ Tur gulma mitxra da gulma rats gitxra is ar unda ugulebelqo guli rasats geubneba tu imas ugulebelqob shen kristes shordebi da iso rato mixvedio maizemais daukitxavato chauzerato da daugegmavato patriarkhtamen zustet imitom ro gulma mitxra da miwedi da shilo guli ro geubneba unda gaaketo is tu ar gaaketeb shen amtsdari khar gzas tsodvashi khar da Tu ის შეგიშვებს არ შეგიშვებს იქ რაღაც მოხდება გაგლანძღავენ ეგ მაგას არ უნდა უყურო შენ და ღმერთი ერთი ხართ და შენ თუ ღმერთმა გულში მოგაწოდა ეს შეგრძნება მიდი გააკეთე ადექი თქვი ამხილე რაღაცა მაშინ თუ არ ითვი ამას კითხავს გული რატო არ ქენი გული არ გულს ვერ გრძნობ გულში არ ხარ ჩასული გეტყვის აბსოლუტურად მართლა გეტყვის გეუბნები პირდაპირ გეტყვის მეტის მეტმა ღვთისმოსავებამ შეიძლება საკუთარ თავის საწინააღმდეგო მოქმედებაში დაგაგონოს მეტის მეტი ღვთისმოსავება არ არსებობს მარიო რე ეს ლაპარაკობ ხა შენ რაღაცა ესე მგონია რომ სატანის იმაში ხარ სასტავში რომ რას ნიშნავს მეტის მეტი ღვთისმოსავება შენ შეიძლება ღმერთში ყოფნა მეტის მეტი აღმოჩნდეს ეგ სისულელია ხა რაც დაწერე მარიო შენ მეუბნები განდეგილი ვარო შენ რანერი განდეგილი ხარ შენ რაღაცა უცნაური ტიპი ხარ რომელიც ვერ ითავისებს ამასოფლის სიყვარულს და ღმერთის არს და განდეგილობა რაში გამოიხატება სატანის ჯგუფში ხარ განდეგილი ხო და განდეგილები ესე ფეისბუქში არ ზიან და არ უყურებენ და არ ლაპარაკობენ განდეგილები არიან განდეგილები ხო და ყოველ შემთხვევაში მეგობრებო ესეა რა როდესაც ადამიანი ასე აცდენს აცდენილია ანუ რას ლათინური სიტყვა პირდაპირ მიგვანიშნავს ცოდვაო აცდენილია გზას და ამბობს რომ თავს იცავს იმის რომ მესაც შემიძლია მაგდენი გავიქო ეს სიმბოლოები რას ნიშნავს და ეს ქრისტე რას იძახდა და ის სად შემიძლია მე ისიც ვერ გავიგე სახარებაში რა წერია და იქნება არასწორად გავიგო აი ნახე შიში სად არის შენ ბიჭო აი ძალიან უცნაურია რა მამაო გეუბნება შენ რომ აი შენ ვერ გაიგებს სწორად და შეიძლება აცდე და გამიგე გიჭრის პირდაპირ გზას რომ შენ ეძიო ეცადო რომ ეძიო ქრისტეს სიტყვის გაგებას ეცადო და ცდას გიჭრის და იმ გზასაც გიჭრის რაც ცდაბედის მონახევრიაო ხო აი ამას თუ გვიჭრიან იმას თუ გვიჭრიან შენ ქრისტეს როგორ ედრებიო ხო აი ამასაც თუ გვიჭრიანო ქრისტეს არ შეედარონა ხე რას გეუბნებია ხო პირდაპირ ამცდარი არიან გზას ცოდვაში არიან შენ თუ გეუბნებიან რომ ის ძელი ჩამოიკიდე თავზე რაზეც ქრისტე აცვესო ხო და ის ჯვარცმა კი არ გაიაზრო ნახე ეხლა მარიამ დამისვა ზუსტად ეს კითხვა მაგ ამახსენდა რა კარგი რამე გამახსენდა ჯვარცმის საიდუმლოებას ვერ ჩაწდება ადამიანიო იძახის მარიო და მეგობრები შეკაიკაცო ჯვარცმის საიდუმლოებას მხოლოდ ბოროტნი ვერ წდებიანო ხო ჯვარცმის საიდუმლოებას მართლა ბოროტნი ვერ წდებიან და მე მაგიხსნით რას ნიშნავს ჯვარცმის საიდუმლოება ჯვარცმა ის კი არის რომ ჯვარზე გააგრეს ადამიანი და ის ჯვარი უნდა ჩამოიკიდოს თავზე ეს არ არის ჯვარცმა ის გზა არის ჯვარცმა რაც იესო ქრისტემ გაიარა
და თუ შენ იმგზის დანახვა არ შეგიძლია და შენ თავში მისი შეთვისება არ შეგიძლია, შეგრძნება არ შეგიძლია, მიღება არ შეგიძლია, მაშინ შენ ჯვარცმის საიდუმლოების მიღება არ შეგიძლია. Amitom, ჯვარცმას მხოლოდ ბოროტნი ვერ აღიქვავენ, კი, მართალია მაგაში. Მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჯვარის ჩამოკიდებით ჩვენ გათავისებული გვაქვს ჯვარცმა. Ჯვარის ჩამოკიდება არ არის ჯვარცმა. Ჯვარის ჩამოკიდება საერთოდ არაფერს არ ნიშნავს. Შენ თუ გაითავისებ იმ გზას და ივლი იმ გზით, რაც იესო ქრისტე მიარა ჯვარცმით. ჯვარცმა ნიშნავს იმას, რომ ტანჯები გაიარა იმ ადამიანმა. Ჯვარზე მივიდა, საბოლოო განაჩენზე მივიდა. კაცს კლა ან თავის დანებდა თავის ხეულს დანებდა ადამიანი. ხდები, ეგ არის ჯვარცმა. ეგეც კი განიცადა თავისი არსით ქრისტემ, რომ მე მივდივარ ჯვარცმაზე, მე ვიცი რასაც ნიშნავს, მე მომკლავენ, მაგრამ მივდივარ მაინც ჯვარცმაზე, იმიტომ რომ ჭეშმარიტებას ვიცავ. Devid, tu ki shen ჭეშმარიტებას არ იცავ, ჯვარცმას ვერასდროს ვერ იგრძნობ და ვერ იგემებ. Ამიტომ მეკობრებო, ვისაც გონია რომ ამა სოფლის ქრისტეს ემსახურება ეკლესიაში მისვლით და მერე იმ ქრისტეს დაკვლით და ჭამით, მე გეტყვით რომ ქრისტე უკვე დაიკლა ერთხელ და მეორედ აღარ დაიკლების. Და ქრისტეს ჭამა მოხდება მხოლოდ მისი გზის გავლით. Შენ უნდა გაიცნო ვინ იყო ქრისტე და ყოველ ნაბიჯში მიყვე. ისე კი რა უიმეშინია რას მისავენ პეტრემ რო დაიწყო. ქრისტე აცოს ჯვარსო და ჩვენ რას გვიზავენ. ისევ ქალის მიერ იყო მაგდალენის მიერ მოტივირებული რომ ქრისტე რა დაგვიბარაო ძმანო ხო? ადექითო და ყველაფერი მოგცავ. წადი თქვენ მისი სიტყვა იქადაგეთო და მოგცემთ იმის ძალასო რომ ჯვარცმაც იქ ითავოთ. ხდებით? აი ხო, მოიცა ახლა თორნიკესო ხუმელი, იქ სადაც დაბალი ვიბრაციებია, ღმერთის უკმარისობა, ანუ ვიბრაციებს აუხსნი ახლა ხალხს, რას ნიშნავს, ხო? დაბალი შეგრძნებები, დაბალი დონის არსი, დაბალი დონის გონიერება, ღმერთის უკმარისობა, სინათლის სითბოს და სიკეთის უკმარისობა, სინათლის სინამდვილეში მინუს პლუსი, პლუს პოლში მარტივია. Მარტივად ვერ ხედავ. ეხლა სუკაკრა. მარტივად გადავა თუ გაზრდი ვიბრაციის სიხშირეს, ხოლო ეს სულის აი დახტუნაობს აქეთ-იქით რა. თორნიკე რამხელა ეს სტატია დაწერე. ეხლა მოიც წავიკითხა, მაინტერესებს. Sinamdileshi minus plusis kho materiis tu gazdi vibratsiebs sikhshires kholo es sulis rogorc materiis satsinaodego polusis gazlieraba tu tsivi niftierebis molekulebis vibratsia gazrdi is gatskhldeba a tu bnelis kheulis gamoskhivebis talghis sikhshires gazdi is ganatdeba ki თუ ცივი ნივთიერების ხო ორი აურატო არის ორი ერთი შეხედვით ურთიერთი საწინააღმდეგო პოლოსი სინამდვილეში ერთი და იგივეა ორი პოლოსი ერთი და იგივეა განსხვავდება მხოლოდ ვიბრაციის დონეში მთავარანგელოზსა და ადამიანს შორის განსხვავება მხოლოდ ვიბრაციის დონეშია სწორედ ამ ვიბრაციის დონის გაზრდა არის მიზანი ეს არის ალქიმია რომელზეც ალქიმიკოსები საუბრობენ სულის ალქიმია სულის ტრანსფორმაცია კი თუ შენი ცნობიერების ვიბრაციის აწევა ისწავლე სინათლეზე გახვალ და სიბნელე სიცივე და ბოროტება შენ აღარ შეგეხება იგივე სამყაროში იარესებებს მაგრამ ეს ყველაფერი თითქოს პარალელურ განზომილებაში მოგრჩება რადგან შენ უკვე სხვა სიბრძეში იარსებებ და შენი შემდეგი ინკარნაცია აღარ იქნება დედამიწაზე რადგან შენ სულიერი ვიბრაციის უკვე სხვა უფრო მაღალი სიხშირის პლატფორმა დასჭირდება ხო შენ ვიბრაციას უფრო სხვა კი თუ შენი კიდევ გავაგზავნე თუ შენი სულის ვიბრაციების გაზრდი და საწავი და თუ შენ სულ
თუ შენი სულის ვიბრაციებს გაზრდი, შენ გაზრდა შენთან დაკავშირებული სულებსაც ავტომატურად წამოწევ. კი, თუ კაცობრიობის სულიერი ვიბრაციები აიწევა მას ქვედა განზომილების არსებების, ანუ ჯოჯოხეთის არსებების წამოყვებიან და სრულიად პლანეტას სხვა კატეგორიაში გადავა, უფრო მაღალ ამაღლებული, უფრო სულიერი არსების პლატფორმად გადაიქცევა. კი, ამას საუბრობდა ქრისტე და ვერ შეგვაგნებინა ბოლოს და ბოლოს რა. თქვენ სახლში დაბრუნების, გასულიერების გზაზე დგებით და როგორც არ უნდა ეწინააღმდეგებოდეთ ამ პროცესს, ეს პროცესი დაწყებულია. ის კოსმიური ციკლს წარმოადგენს და თქვენ როგორც ინდივიდები არ აყვებით ამ პროცესს, ან ამოვარდებით, მაგრამ ვერ გაჩერდებით წიგნიდან ანგელოზის გული. თორნიკე, მართლა ეგრეა, ამას ბევრი ვერი აზრებს და რაღაცა ნახე, ძალიან ბევრს ეს ენერგიები, როდესაც სამყარო ახლა შენ კი არ დაგელოდება რა, არ დაგელოდება ნამდვილად. ქრისტე გამოაგზავნა ღმერთმა 2000 წელი მოგცა იმისთვის, რომ გაიზარდო და მოდის ახლა ეს დრო, აი სამყარო სიხშირე უკვე მაღლდება და შენ ვერ გაყევი, ქრისტეს სიხშირეში ვერ მიხვედი, ხო? შენ უკვე დაბალ სიხშირეში ჩადიხარ, შენ ჩადიხარ მიწაში, ანუ ჯოჯოხეთში და იქ რჩები. ანუ თუ კი ჯოჯოხეთში ჩადიხარ, ეს ნიშნავს, რომ მაგდალენეს არ იყოს სიკვდილის დანე, გვამსნებდები, ხვდები? ანუ სულისდაცემული შვიდი მდგომარეობა რო აქვს შამოთვლილი მაგდალენეს, გვამს ნებდები და სიკვდილს აძლევ ნებას, რომ კონდეს ფლობა კონდეს შენს ხეულზე. შენ თუ გვამს დანებდები, მაშინ ქრისტეს არ ვერ მოხდები. გვამის დანებება ზუსტად ის არის, რა, ჩემი გონება ამას ვერ აღემატება, ვერ ხვდები რას წერს ქრისტე, ხვდები? აი გვამის დანებება ნიშნავს ამას. მე არ მაქვს დრო სიკვდილს აძლევ ნებას. თუ დრო არ აგაქვს, ესე იგი შენ წმინდანობას ვერ მიაღწევ, იმიტომ რომ წმინდანები ფლობენ დროს. და შენ თუ დროს ვერ ფლობ, ანუ შენ თუ იმის გაკეთება გინდა, ქრისტეს სიტყვის გააგება გინდა, მაგრამ დრო არ გაძლევს მაგის ნებას, ანუ მაგის საშუალებას, და შენ ნებდები ამას, ესე იგი შენ ნებდები სიკვდილს. აი ესენი ძალიან ბევრი რაღაცებია, ტრიკებია რა. აი პატარა ხაფანგებია, რაც ქრისტემ ძალიან კარგად ახსნა. როგორ უნდა მიმახსიგეთ იმას, რომ ჩვენ აი ამ ხაფანგებში არ გავებათ? ქრისტემ რაც აუხსნა თავის მოწაფეებს, თავისი მოწაფეების უმაღლესი დონის მოწაფე, ვინც ყავდა მარია მაგდალენელი, მისი სიტყვები გააქრეს, დააკარგეს, დაწვეს. 4 თავი დაკარგულია იმ გნოსტიკური სახარებიდან, რომელიც შემოგვშა ჯერ კიდევ მარია მაგდალენელის სახარებით. და აი ამაშიც კიდე ბევრი რაღაც გაჟღერდა, რაც წაგიკითხეთ წინა ლაიფებში. ძალიან ბევრი ამოცნობა შეიძლება რა, საერთოდ კითხვა სტროფებს შორისაც შეიძლება, თუ გონება გაქვს მაგის და ის რაც გააქრეს, იმის აღდგენა შეიძლება სწორედ აი ამ სტროფებს შორის კითხვით. დაჟე რომც არ წაიკითხო, ღმერთი გაძლევს ისეთ დონეზია ამაღლებული სიხშირეები, რომ შენ მაგას ღმერთი გიხსნის. შენ რო არც ქონდეს წაკითხული მაგდალენელი, შენ უკვე შენ თუ გულში თუ ჩასული ხარ და იცი რას ნიშნავს გულში ჩასვლა, ანუ ის რომ აი დრო არ აგაქვს, იქ უნდა გაიქცე, იქ უნდა გაიქცე, იქ ის გასაკეთებელი, აი ეს არ არის მეგობრებო, გულში ჩასვლა. ეს ყველაფერი გაშორებს შენს გულისგან და მაგას ასწავლიან სხვათა შორის მამაოები, რომ აი დილით უნდა ადგე, რომ ვის გაუგია ნეტარებაში ყოფნა. ნეტარებაში ყოფნა არ არის გულში ჩასვლის მდგომარეობაში ყოფნა, მეგობრებო. ნეტარებაა ის რომ დაწვედა, არ ადგე დილით და არ მინდა ადგონა მიზარება, ეგ კი არ არის. შენ დილით თუ გეუბნება გული, ეხლა შენ მომისმინე მე, მე რასაც გეტყვი ის გაიაზრე. მაშინ უნდა დარჩე შენ, სადაც არ უნდა იყო წასასვლელი სამუშაოზე, გავის შენს უფროსთან თუ სადღაც, შენ უნდა დარჩე შენს გულში და თქვა, მე ვუსმენ ეხლა ჩემს გულს და რასაც გული მეუბნება ის უნდა ვაკეთო. აი ეს არის მამაო, რასაც გეუბნება კი არა, შენი გული რასაც გეუბნება ის უნდა აკეთო. ეხა გული ის კი არ არის რომ მიდი ჭამე საჭმელი, გული მაგას არ გეტყვის. აი ხა ადექი და გამოძეხი, მაგას არ გეტყვის გული. აი ხა ადექი და იმას დაურეკე და ეჭორავე, გული მაგას არ გეტყვის. გული გეტყვის, გაიგე რას აკეთებ და იესო, ხდები? მერე წავედით ლევანი, ვინ უნდა მოგცეს სიბრძნის და გამოცხადების სული მის შესაცნობად, იესომ თუ იესოს ღმერთმა?
ხო, ეს ეფესოს პირველ 16-17 თავებში მუხლებში წერია პირველი თავის. იესოს ღმერთმა უნდა მოგცეს. იესოს ღმერთმა უნდა მოგცეს, ვინ უნდა მოგცეს სიბრძნის და გამოცხადების სული მის შესაცნობად იესო თუ იესოს ღმერთმა უნდა მოგცეს და იესო ამას სიტყვიერად გადმოგცემს ჩვენ. მარიო, მარიო. Ara ar mitkvams maset amar mevtkvi jvarts mis saidimlos mkholot eshmakebi virtsdebian tu eshmakis tsoret mand damartsqda virtsdebian mario ratkmaunda rogot chatsdebian eshmaki ro magas chatsdes agar ikneba eshmaki kho da ranairat kho mere tsaikitxe isaubre mere tsaikitxe isaubra kho tornike ტესლაც ამაზე საუბრობს, ენერგია, ვიბრაცია, სიხშირე. ხო, 3-6-9. ტესლა რაზე საუბრობს, იცით მეგობრებო? ტესლა მივიდა იმ გონიერების იმ აღქმამდე, რომ ყველაფერი არის სინათლის ხარჯზე, ანუ ყველაფერში სინათლეა და რა დონითაც შენში სინათლეა, იმ დონით შენ ხარ გამჭვირვალე. შენში თუ არ არის სინათლე, შენ გამჭვირვალე, შენი სხეული გამჭვირვალე ვერ ხდება. შენი სხეული გამჭვირვალე ხდება იმ შემთხვევაში, თუ შენში შემოდის მაღალი დონის სინათლე. თუ შენში შემოდის იმ დონის სინათლე, რაც ქრისტემ მოიპოვა, ხო? მაშინ ქრისტემ შეძლო თავისი სინათლის სიმძლავრით, თავისი სხეულის, აი სხეულის მოლეკულების სხეულის აღდგენა, განწმენდა. აი ისევ და ისევ ვაკავშირებ რა, ქრისტემ გაანდო მაგდანილეს 7 დაცემული მდგომარეობა სულის. თუ სულის, ანუ განა ადამიანური დაცემულება, სულის დაცემული მდგომარეობა გაანდო. ერთ-ერთი არის, კიდევ ვიმეორებ, არის ერთ-ერთი, რომ გავიგოთ, რას ნიშნავს აღდგომა. როდესაც სული გადის შენი სხეულიდან, ხო, ტოვებს შენ სხეულს. ეს უკვე არის სიკვდილს დანებდე. ეს გაიარა ქრისტემ. ეს უნდა მომხდარიყო. ჯვარზე დანებდა სიკვდილს, მაგრამ ქრისტე კიდევ ეუბნება მაგდალენეს, როდესაც შენ ნებდები გვამს. რას ნიშნავს გვამის დანებება? ხო, რა ჩვენ ვუყურებთ გვამს, უკვე უსულდგუნო დევს, ცივია, საზისღარია, იხრწნება, ხო? იმაში როგორ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ სული ისევ შევიდეს? იგივენაირად ფიქრობ, სული როდესაც ტოვებს გვამს, სული კი არ კვდება, არ ქრება, მეგობრებო, ის ენერგია, ის სინათლეა. ის რო უყურებს გვამს, თავის რაში ძიჯდა, იმას ეზიზღება უკვე ის გვამი. და ამიტომ გეუბნება ქრისტე, გაწმინდე მანამდე ეს გვამი, სანამ შენ მოგიწევს მისი დანებება, რომ გახვიდე შენი სხეულიდან, მერე შემოსლა შეგეზიზღოს. ამიტომ გაწმინდე, შენ სხეულზე იზრუნეო, ხდები? შენ სხეულზე ეხლავე უნდა იზრუნო, რომ რო გახვალ შენი სხეულიდან სულიერად, შენი სული რო დატოვებს, მერე ადვილად შემოსლა გაუადვილდეს. ქრისტე ისევ შევიდა თავის სხეულში, თავისი სინათლის ძალით, ისევ შევიდა და აღადგინა. ამიტომ გეუბნება გასწავლის ამ საიდუმლოებას. ეს არ არის რაღაცა წარმოუდგენელი რაღაცა, ეს არის. ანუ მოხდა, ბუნებაში მომხდარა ეს ფაქტი. ქრისტემ გვაჩვენა, რომ მოხდა. მარიამ ღვთისმშობელიც აღდგა თავისი სხეულით. აღმდგარია მარია ღვთისმშობელი, მისი გვამი მესამე დღეს ვეღარ იპოვეს. ანუ მან თავისი გვამი წაიღო, მან იმ ხელა სინათლეს მიაღწია, რომ აი ამ ხელა სინათლით თავისი სხეული იმდენად გამჭვირვალე გახადა, რომ მან შეძლო მისი სხეული თურთ აღდგომა ქრისტემაც და ღვთისმშობელმაც. ქრისტემ სწორედ ეს ასწავლა მარია მაგდალენას, სხვას ვერ ასწავლა, იმიტომ რომ ნახე, რატო ვერ ასწავლა სხვას. მარია მაგდალენელი ყველაზე ახლო მოწაფე იყო მისი და იცოდა ქრისტემ, რომ მას რა თქმა უნდა თავისი დაცემული ბუნება აქვს რაღაცა დონეზე, მაგრამ ყველაზე ახლოს დგას ქრისტესთან რა. და როდესაც ყველაზე ახლოს დგარი მოწაფე შენ, რატომ გამოჩნდა, იცი ყველაზე ახლოს რო დგას? პირველად მარია მაგდალენას გამოეცხადა, მან შეძლო, ანუ დაიმსახურა ვინ? მარია მაგდალენელმა მათ მოწაფეთა შორის პირველი სახე, პირველად ეხილა ქრისტეს გამოცხადება.
აღმდგარი ქრისტეს გამოცხადება. როდესაც მარია მაგდალინელი ამას იუხვება მერე თავის ძმებს, ხო, ანუ ქრისტეს საძმოს, ისინი ბოლომდე არ იჯერებენ მაინც ამას. ხედავთ, რა მხოლოდ დაშორება იყო ქრისტესა და მათ შორის, იმიტომ რომ არც მისიც არ შეერათ. ქრისტეს ყველაზე მახლო მოწაფე იცოდნენ, რომ იყო მაგდალინელი, პირზე კოცნით ესალმებოდა. ეს არნიშნავს, რომ მრუშობდნენ, პირზე კოცნა მისი იყო, ყველაზე ახლო ადამიანებთან ხდებოდა. მაგრამ არ უნდოდათ მისი დაჯერება. არ უნდოდათ ქრისტეს დაჯერება. ქრისტე იმიტომ მეუბნება, ზმებო, თქვენ გონიათო, რომ ეხლა მე მიცნობთ და ან მე რო წავალ მაშინ მე გეცოდინებათ ვინ ვარო? არც მაშინ გეცოდინებათ ვინ ვარო და არც ეხლა იცით ვინ ვარო. იმიტომ რომ დაშორებულები იყვნენ ისინი ქრისტეს. გაიქცნენ იმიტომ. მათ რო ქრისტეს ცოდნოდათ ვინ არის, არ გაიქცეოდნენ მეგობრებო. რა ვერ მეტყვით მაგას რო გაიქცეოდნენ, იმიტომ რომ არ არსებობს ადამიანი რომელმაც ქრისტე შეითავისა. Da gaikce, sai da gaikce, da șeșinde, zragaci, ჯვარცმის. Იცი რისი შეეშინდათ, ხო ხედავ პირდაპირ თავისი პირით იზახის პეტრე. ქრისტე ჯვარცაცოს და ჩვენას გვიზავენ, რომ დაიწყოთ მისი სიტყვების ქადაგება. Აი იმის შეეშინდათ, რომ ქრისტე დაიჭირესო, ეხლა ისინი მოელოდნენ, რომ აი ქრისტე მოვიდო და მეფე იქნებოდა, ისინი დადგებოდნენ თავარ სარდლებად, რა ვიცი, რაღაცა პოზიციებზე დადგებოდნენ და აი ამის მოლოდინით მისდევდნენ ისინი ქრისტეს. სარგზაზე იყვნენ, ხდები და ქრისტემ დაანახა საბოლოოდ, რომ შენ ამა სოფლის თავრად კი არ დადგები, თუ მე გამომყვები. შენ შემიაღწევ იმას, რომ იმ ქვეყნიურში გადაიტანო შენი სხეული. იმ ქვეყნიურში წაიღო შენი სხეული, დაამტკიცო ის, რომ თავგანწირვა დაამტკიცო, თავგანწირვაზეა საუბარი. თავი გაწირო მაღალი ზეციური მეფისთვის, ხდები? ის რომელი მამაც ზეცაშია, მისთვის გაწირო თავი და თუ კი ამას მოახერხებ, შენ მიხვალ მამასთან. მაგრამ პეტრემ, პავლემ, ყველამ აი ქრისტეს ჯვარცმის პერიოდში ვერ მოახერხეს ეს, იმიტომ არ იცნობდნენ ქრისტეს. ყველა ქალმა და იოანე ქალწულმა მიაღწია იმ ქრისტეს ცნობიერება, მაგრამ პეტრეს და პავლეს და სიმონს და მარკოს და ყველა იქ ვინც იდგა გარდა ამ 12 მოწაფისა, ბოლომდე მაინც ვერ იყო გარკვეული ქრისტეს სიტყვაში და ეჭვიეპარებოდა იუდას თუნდაც. იუდამ ყველაზე კარგად გაიგო რა მოხდა და იმიტომ ვერ აიტანა წავი და თავი ჩამოიხრჩო. ვერ აიტანა, იუდამ ვერ აიტანა, ის ყველაზე მეტად განიცადა იმ მომენტში, აი ზუსტად რომ განიცადა ყველაზე მეტად, რაც მოხდა, რომ გაიაზრა, ხო, იმას ვერ გაუძლო. აი იქაც ჩაიჭრა, იმიტომ რომ ყველანი ჩაიჭრნენ გარდა ქალებისა, რომ ვთქვი, დედა ეხა რა თქმა უნდა, რისი დედა არის, რომ შვილის ვერ გაიგოს. მაგდალინენი ყველაზე ახლო მოწაფე ქრისტე უყვარდა მაგდალინენს და ამიტომ იყო დაცემული ქრისტე. ანუ მაგდალინელის დაცემული მდგომარეობა ქრისტეს რასაც აშორებდა, ეს იყო, რომ ქრისტეზე დამოკიდებული იყო მაგდალინელი, უყვარდა და ამიტომ ქრისტე ასწავლიდა მას, რომ შენ არ უნდა იყოს სხვაზე დამოკიდებული, თუნდაც აი სიყვარული ქონდა შენ ადამიანური განცდებით განცდილი სიყვარული, რაც გაკავშირებს სხვა ადამიანთან, ხო, მამაკაცთან თუნდაც, ან მამაკაც ქალთან, ეს დაცემული ბუნების ნაწილია და ამიტომ ჯერ არ იყო მაგდალინელი მზად იმისთვის, რომ ეს გაეცნობიერებინა ქრისტე რასე უბნებოდა, რა სიყვარულზე ქონდა მას საკითხი, ხდები? რაზე ციურ სიყვარულზე ქონდა საკითხი? ამიტომ ის მართალია ყველაზე ახლო მოწაფე იყო, მაგრამ მასაც ჯერ ბოლომდე ვერ გაეაზრებინა ქრისტეს სიტყვა, იმიტომ რომ მაშინ არ იყო სული მზად. ანუ იმ 2000 წლის წინ სული ვერ იყო ჯერ გაწორთნილი იმ დონეზე, რაც დღეს უნდა იყოს წესით, რა დღეს უკვე წესით სული მზად უნდა იყოს ქრისტეს ჭეშმარიტების აღსაქმელად. მაგდალინელის სული უნდა იყოს მზად დღეს უკვე, გაიაზროს და შეიხორცოს, შეითავისოს ის, რასაც ქრისტე გვეუბნებოდა. თამარ, კითხვა მაქვს, თუ მოძღვარი არ არის საჭირო, მაშინ რატომ მოძღვრავ ხალხს? მე არ მოძღვრავ ხალხს, მე რჩევას ვაძლევ ხალხს და ვეუბნები, რომ ყველამ თავის გულში უნდა დაინახოს და აღიქვას და მე გესაუბრებით ჩემ გულში, რაც დავინახე და რაც აღიქვი. ხდებით?
მე არ მოწყავ ხალხს, არ ვეუბნები, რომ ჩემთან მოდით და ეზიარეთ და ისკენით, დაგლოცოთ უნდა. ხო, ხო მიხვდი, მარიამ. Რადგან ღმერთს ყველაფერი შეუძლია, იგი მას არნიშნავს, რომ ყველაფერს გააკეთებს. ბიბლიაში არსად ჩანს, რომ მას ღმერთმა ქრისტე თავის თანასწორად აქცია. ხო. Არსად ჩანს. Თუმცა იმაში ჩანს, რომ ქრისტე აღდგა და წავიდა მამასთან. Თანასწორად არა, თანასწორად. Თანასწორად იქნება მაშინ, რომ შენ შექმნი შენ სამყაროს. შენ შექმნი ღმერთმა რაც შექმნა იმას. შენ თუ მოახერხებ შექმნა ღმერთმა რაც შექმნა ის, მაშინ შენ თანასწორი ხდები ღმერთის. Მაგრამ შეძლებ? იმიტომ რომ ღმერთს დაუსაბამოა და შენ ყოველთვის დასაბამი გექნება. Მკაცრავად. Ეხა კიდე რა დაიწერა? Ხო, ანუ რაც შეეხება იმას მოძღრავ თუ არა ხალხს. Ანუ რა ვიცი, თქვენ როგორ აღიქვათ, მე მოძღრავთ თქვენ? მე უბრალოდ რაც ქრისტემ დაავალა თავის ხალხს, წადით და ესაუბრეთ შემზეო და ვინც ვერ გაიგებს, გამოდით და ფეხები დაიბერტყეთ, იქ მეორეთ აღარ მიხვიდეთო. ხო, მე არავის უვარდები სახში მაგალითად. ვისაც აინტერესებს ისმენს ჩემს გულის მიერ აღქმას, როგორ აღვიქვი ქრისტე და ბევრი უშლის, რომ როგორ ქრისტეს ადარებ თავს ქრისტესთან, როგორ მე რა მითხრა, იცი ჩემმა მოძღვარმა, როდესაც ჯერ გარკვევის გზაზე ვიდიქი, ჩემს მოძღვარს რომ უთხარი, რომ მე თქვენ ღმერთს შევთხოვე მეთქი, რომ ქრისტეს გზაზე დავეყენებინე, თქო რა, ქრისტეს სანჯები განეცადა მეთქი ჩემთვის, რომ მისი გამეგო მეთქი და ეგ რამ გაფიქრებინაო, ესე მითხრა ჩემმა მოძღვარმა. წარმოიდგინეთ რა შორს არის ის ქრისტესგან. ღმერთმა შეისმინა ჩემი მეტრება და იმ კაცმა ჯერ ვინც ეს მირჩია, რომ ეგ რამ გაფიქრებინაო, ის ჯერ არც მოსულა იმის გონზე, რომ ეს უნდა ყველას თხოვნა უნდა იყოს ეს. Ყველა ნებისმიერი ქრისტიანის თხოვნა უნდა იყოს ეს, რომ ქრისტეს გზა გამავლევინე, რომ იმის ტუფლებში თუ არ ჩაჯექი, შენ ვერ გაიგებ რა გზა გაიარა ქრისტემ. იმის ტანჯები თუ არ გაიარა, შენ ვერ გაიგებ რა გზა გაიარა ქრისტემ და აი ეს შორიდან გეგონება, რომ ქრისტიანი ხარ. თამარ, სხეულიდან თუ გამოსულ ხარ? თორნიკე, სხეულიდან მე ესეთი იმით, რომ ჩემი ნებით არ გამოსულ ვარ, მაგრამ მოხდა ისე, რომ ანუ ძილის დროს მე რო გამოვედი სხეულიდან, ჩემ თავს რო შევხედე, უკუღმა იყო ყველაფერი და მაგრამ დიდი ხანი არ ყოფილა ეს, ისევ მერე ისევ გამეღვიძა თუ რა მოხდა, ის რაღაც უცნაური სიტუაცია იყო რა. მე ვერ ვიტყვი, რომ არ გამოსულ ვარ, მაგრამ ვერც იმას ვიტყვი, რომ გამოსულ ვარ. ეხა იცი რას აკეთებენ? ძალიან ხშირად ბევრი ტექნიკებს მიმართავს, რომ აი ამ სხეულიდან გამოსვლას ცდილობს, მაგრამ ეგ არასწორია, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ შენ თუ სხეულიდან გამოსვლას ცდილობ, შენ ღმერთის ნებას არ ემორჩილებ, იმიტომ რომ ღმერთი თუ საჭიროა, ღმერთი თვითონ გაგიყვანს სხეულიდან. ანუ ღმერთის ნებას ემორჩილო უნდა, იმიტომ რომ ეხლა არის ეს მაგიურ სამყაროში ასწავლიან მაგებს, რომ როგორ გამოხვიდე სხეული და როგორ იოგებიც ასწავლიან მაგას, როგორ დაინახო შენი თავი ზემოდან. ხო და მე ვფიქრობ, რომ ეს შენ თვითნებური გამოსვლა არ არის. თუ ღმერთს სურს, რომ გამოგიყვანოს, თუ არის შენი სული იმ მდგომარეობაში მზად, რომ შენ უკვე განახო სხვა სიტუაციებიც, აი ის, რომ შენი თავი გარედან განახო, შენი სამყარო განახო სხვანაირ, სხვა თვალით, ანგელოზისებრი თვალით, მაშინ გააკეთებს ამას ღმერთი და ამას უნდა ველოდეთ. მანამდე ჩვენ, მე მგონია, რომ უნდა ვიყოთ ჩვენი თავის გაწმენდაში, ანუ ჩვენი თავის ზრდაში იმ მხრივ, რომ გავიზარდოთ ქრისტეს აზროვნებაში, რას გეუბნება ქრისტე, გავიაზროთ. ცოცხალ წმინდანებს შეუძლიათ ეს, მე ჩემ დაუნებურად გამოსულარ. ხო, აი ეგ უკვე ცოცხალ წმინდანებს უკვე, წმინდანი თუ არის, ღმერთი უკვე თავისი ისინი თავის ნებით კი არ გამოდიან, ღმერთს გახავს ისინი და აჩვენებს მათ. მე მქონდა ეგ მდგომარეობა, ვიყავი თითქოს მაგაზე, მაგრამ მე ეთყობა არ ვიყავი მაგ მთლად ესე, იმიტომ რომ ანუ ისეთი, რომ ზემოდან დამენახოს ჩემი თავი, აი როიძახიან, რომ ჭერიდან დავინახე ჩემი თავი, არ ყოფილა, მაგრამ ჩემი თავი დავინახე ძალიან ახლოდან და ეს განცდა რას ნიშნავს? სხეულიდან გახვიდე, განვიცადე, მაგრამ ხო გითხარი, არა ჩემი
nebit, ise rom mim survoda is mai kh gavide chemis kheuliden da makvie magas ekhla is minda ro ganvitsedo ar es ar qopila is chemi survili და წმინდანებს თუ შეუძლიათ ეს იმიტომ შეუძლიათ რომ მათ მიახსენ ეს მდგომარეობამდე რომ განიწმინდნენ მათ აღარ აი საშიშროება რაში მდგომარეობს იცით როდესაც სხეულს ტოვებ მე აღარ მოუნდეს სულს ისევ შესვლა უკან შენ სხეული იმდენად აღიქواس ან თავისი სხეული იმდენად აღიქواس არაწმინდანად რომ აღარ მოუნდეს სული და დატოვოს განუტევა სული ამის საშიშროება არსებობს მაგ დროს როდესაც შენ გადიხარ სხეულიდან ხო. რა თქმა უნდა, სულიერი მდგომარეობის ვარჯიშები ეს არის ის, რომ დათმო შენი თავი, გაწმინდო შენი თავი. აი, დათმობა რას ნიშნავს, იცით? განთავისუფლდე ყოველგვარი დამოკიდებულებებისგან. მაგალითად, თუ გეუბნება გონება, რომ აი, ხშია, ხშია, ხშია შენ და ჭამო, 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 შენ უთხრა შენს გონებას, არც ხშია და არც უნდა ჭამო. მე შემიძლია მართო ჩემი თავი. ეხლა თუ შენ გეუბნება შენ სხეული, აი, ეხლა ის ქალი გინდა, ის ქალი გინდა, ის კაცი გინდა, შენ ეუბნები შენ თავს, არც კაცი გინდა და არც ქალი. ხვდები? შენ რაც ხორციელია, ის უკვე აღარ გინდა. აი ამაში ავარჯიშებ შენს თავს. აი ეს იყო მაგალითად ჩემი აღქმით მაგდალინელის სისუსტე, რაც იმ პერიოდში 2000 წლის წინ ვერ გაიაზრა, რას ნიშნავს ეგ. მე გავედი 4-ჯერ ძალიან ძნელია დაბრუნება. ნატალიკომ როგორ თქვენინებით თუ უნებურად ხო ეს საინტერესო საკითხები წამოიჭრა ეხლა უკვე იმ ხელას სიხშირეზე ავდივართ რომ არ არსებობს რომ ესეთი რაღაცები არ მოხდეს უნებურად გახვიდეს სხეულიდან უნებურად რაღაც სხვა სამყარო გაიჩითოს რა ან პარალელურ სამყაროში ერთად ცხოვრობდე პარალელურად მე მაგალითად ეგ მაქ ახლა პარალელურად ცხოვრობ ორ სამყაროში და აი ეს არის საინტერესო პარალელების გავლება რომ ხო ამას თავში არსებული რეპტილიის არსი გეუბნება ეს ქენი და ის ქენი ხო კი რეპტილიის ანუ დაცემული ანუ რატო ეუბნება ნახე მე ენოქის წიგში რომ ეუბნება ესაუბრება ღმერთი ანგელოზებს თქვენ იყავით უკვე ზეცაში რომ ენოქს ეტყვიან სთხოვენ ანგელოზებს დაცემული ანგელოზები რომ მოდიო გადაეცი წერილიო რა ღმერთსო სთხოვთო შენდობასო რომ ისევ მიგვიღოს სასუფეველში და ენოქი ეუბნება კი გავაკეთებო მაგასო დაწერა წერილი და მიაქვს ღმერთთან მაგრამ სანამ ღმერთთან მივიდოდა ესეთი ხილვა ქონდა ენოქს რომ ღმერთი ეუბნება მათ რომ არ მიგიღებთო მეო თქვენ არც ერთსო იმიტომ რომ თქვენ უკვე იყავითო ზეციურ იერარქიაშიო და დაეციტო ანუ შეიბილწეთ თავიო და მე რომ მქონდა ის კითხვა რომ რატო შეიბილწეს თავი ხო აი ადამიანებთან ცხოვრებით რატო შეიბილწეს თავი და მივხვდი მაგას რატომაც შეიბილწეს რას ნიშნავს ადამიანმა შეიბილწოს ანგელოზი იქ ღმერთმა როდესაც ადამიანები შექმნა ადამიანებს ჰქონდათ ეს გზა გასავლელი რომ განხრთობილიყვნენ ანუ მათი დანიშნულება არის რომ ადამიანური დაცემული ბუნებიდან თუ შეძლებ განხრთობას ანგელოზი უკვე იყო ზეციურ იერარქიაში ანგელოზი უკვე ახლოს იყო ღმერთთან და მათ არ ქონათ ეს დანიშნულება რომ ხორციელი დათმონ ხდები ხორციელის დანიშნულება მათ საერთოდ მათ არსში არ შედიოდა მაგრამ მათი ცდუნების ნიადაგზე ზოგმა ანგელოზმა ადამიანია ცდუნა ადამიანის ასული და ზოგმა ადამიანთა ასულმა ანგელოზია ცდუნა ორივე შემთხვევაში ადამიანის გამოიცადა და ანგელოზიც გამოიცადა იმაში რომ შეძლებდა თუ არა ანგელოზი თავის სიმტკიცის და დამყარებას ისე რომ არ ცდუნებულიყო ადამიანისგან და ანგელოზი შეძლებდა ადამიანი შეძლებდა თუ არა ანგელოზის მიერ, ანუ წარმოიდგინე ზეციური არსების მიერ შეცდენილიყო. ხვდებით რაში გამოცდა სად მოეწყო და ორივე შემთხვევაში ორივე დაეცა ადამიანები, რომლებიც
ეუბნება ენოქს ღმერთი, რომ ის ქალწულებიო, რომლებიც ანგელოზები ასწუნესო, ისინიო დაიწებიან ცეცხლშიო და ის ანგელოზებიცო, რომლებიც ადამიანები ასწუნესო, ისინიც დაიწებიან ცეცხლში. ანუ მათი მოდგმა არ იარსებებსო დიდხანსო და წყევლის რა ღმერთი, იმიტომ რომ თუ შენ ზეციურ რა იერარქიაში ასული იყავი და ისევ დაეცი, მაშინ შენ უკვე აღარ ვეღარ გენდობა და ადამიანი კი და ნდობა აღარ არის შენს მიმართ, ხვდები და თუ კი ნდობა დაკარგე, მაშინ მე ესე ვფიქრობ რა, იმიტომ ქრისტიანი ადამიანი, რომელიც გაქრისტიანდება, ის ცოდვას აღარ ჩაიდენს, იმიტომ რომ ის უკვე ანგელოზისებრი გახდება და იგივე მდგომარეობა იქნება, თუ კი შენ იმ ანგელოზისებრი მდგომარეობიდან ისე უკან ჩამოხვალ ანგელოზისავით, რა ის 200 ანგელოზი, რომელიც დაეცა დედამიწაზე, რომელიც იყო. ხო და ანგელოზებიც ვერ ნახავენ მამასო. ანუ ნახე როგორი რამეა, ჩვენ რომ გონია რომ ანგელოზისებრი უნდა გავხდეთ, ეგეც მცდარია, იმიტომ რომ ჩვენ ანგელოზისებრი კი არ უნდა გავხდეთ. ანგელოზების მეშვეობით ჩვენ მამის ნახვა უნდა შევძლოთ. ანუ ანგელოზები, ბევრი ანგელოზია, ვინც მამასთან ვერ მიდის და მის სახეს ვერ ხედავს, მაგრამ ქრისტე მივიდა მამასთან და ნახა. ანუ ჩვენ უნდა შევძლოთ ქრისტეს მეშვეობით მამის ნახვა. აი ეგ არის მთავარი რა. ანგელოზებს თავი დავანებოთ, ანგელოზები უბრალოდ გვეხმარებია ჩვენ, ისინი თავის საქმეს ასრულებენ. მათაც სურთ მამის ნახვა და მათ რომ მამის ნახვა სურთ, იმიტომ გვეხმარებიან ჩვენ განხრთობაში. იმიტომ გვიცავენ ბოროტის ხეულ იმისგან, ცდუნებებისგან, რომ მათი დავალება, თუ ამათ დავალება არ შეასრულეს, ისინი მამას ვერ ნახავენ. და ჩვენ თუ ჩვენი დავალება ვერ შევასრულოთ, ჩვენ ვერ ნახავთ მამას, რომელიც არის ზეცაში. ცოცხალი წმინდანი რას ნიშნავს? მკვდარი წმინდანებიც არსებობენ. ლევან მაქს ჭრილში ცოცხალ წმინდანებს რატო ამბობთ, იცი? აი მაგალითად ბერი გაბრიელი თავის სიცოცხლეში არ აღიარეს წმინდანად, თუმცა წმინდანი ყოფილა. ამიტომ ცოცხალი წმინდანი მაგას ნიშნავს. მკვდარი წმინდანები არ არსებობენ, იმიტომ რომ წმინდანი არ კვდება, მაგრამ მისი სხეული აღარ არსებობს. თუმცა შესაძლებელია, რომ მისი სხეულიც არსებობდეს, იმიტომ რომ მას შეუძლია, წმინდანს შეუძლია თავისი სხეულის აღდგენა, მე მგონი, მე ესე მგონია, იმიტომ რომ წმინდანი როცა ხარ, შენ ის სინათლე გაქვს მოხვეჭილი, რაც ქრისტეს ჰქონდა და თუ კი ქრისტეს ჰქონდა ის სინათლე მოხვეჭილი, რომ თავისი სხეული აღადგინოს, მაშინ შენც უნდა შეგიძლოს. იმიტომ ბევრი ხედავს მამა გაბრიელს ცოცხლათაც, ვინც მაგდონეზია მისული, რომ შეძლოს ცოცხალი წმინდანის დანახვა. მაგალითად როიძახიან იმაზე, ცოცხალი წმინდანიაო ილიასე, მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ როდესაც ცოცხალია წმინდანი, რო ცოცხალია, ხო, აი თქვა წმინდანია, ხო, ადამიანს ჯერ ერთიც წმინდანს უნდა შეეძლო სიტყვის გამოთქმა, უნდა შეეძლოს სწორედ დგომა, გამართულად დგომა და უნდა შეეძლოს სხვის დახმარების გარეშე სიარული წმინდანებს. ამიტომ მე ვერ ვიტყვი, რომ ილია მეორე არის წმინდანი, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ ილია მეორე მიაღწიოს ბოლო წამს წმინდანობამდე. ხვდებით? ეხლა ამ მომენტში ის, როგორც მე ვხედავ, არის დაცემულ მდგომარეობაში, ძალიან დაცემულ მდგომარეობაში. მაგრამ ერთი ნაბიჯია ძალიან დაცემული მდგომარეობიდან მიხვიდე განწმენდამდე. გაჩნია რა დავალებას შეასრულებ შენ? რაც დაგევალა, იმას თუ შეასრულებ. ხო. ილია. ხო, ილია და მისი ნაშიერები ვინც ხართ? თქვენთვისაც ვსაუბრობ რა. მე ვნახე გაბრიელი, ხო? მე სხვანაირად ვნახე. მე არ გამომეცხადა, მაგრამ გამომეცხადა პრინციპში ეგრე არის რა, გამომეცხადა ოღონდ თავისი თუ გირად მოგიყვებით ბაგასეც, მაგრამ ეხა დიდი ისტორიაა და სახარებიდან გვისწავლია და ვიცით, რომ ეს მაგალითად წმინდა წერილის ინტერპრეტირება არასწორ კონტექსტში და მიუხედავად ამისა, თამან რატომ ვცდილო ბიბლიის ტექსტების განმარტებას? მარიო, ბიბლიის ტექსტების განმარტება თუ არ ვეცადე, აბა ქრისტეს როგორ უნდა დაუახლოვდე? და ესე თუ შემეშინდა, რომ აი ბოროტმა არ გამაგებინოს მცდარადო, მაშინ ვერ წამიკითხია და დავმდგარ ვარ იმათ გზაზე, ვინც იძახის, რომ ესაც შემიძლია მაგდენია. აი მარიო, ძალიან იჭრები შენს კითხვებში.
სიცოცხლეშიც მინდანის წორია ცოცხალი. სიცოცხლეშიც მინდანის წორია ცოცხალი, წმინდანი არასწორია. გაბრიელ ბერმა მიმითხრა, არც შენ ხარ შორს წმინდანობისგანო. Levan, არც მე მიკურსო ეგ გითხრა, იმიტომ რომ შენ სამართლიანობის გზაზე დგახარ და არც იარაღის შეგეშინდა, როცა შუბზე დაგადეს, რომ თუ ილაპარაკებ მოკლავთ, თოთა წმინდანი ხარ ამ მხრივ უკვე განწმენდილი ხარ მაგშიშებისგან, რომ შენი სხეული არ შენი სხეულის იმის არ შენარჩუნების არ შეგეშინდა. Ანუ დაჟე სიკვდილზე მიდიოდი რა და ეხა ვინც სიკვდილზე მიდის, ის უკვე ღმერთთან ახლოს არის, ამ მხრივ ქრისტესთან ახლოს დგას. სახარები დაგვისწავლია, ეს წავიკითხე. კარგი. მარიოს უნდა რომ გავჩუმდე, ესე იგი უნდა რომ გამაჩუმოს რა. რა გინდა მარიო, ის მაინც მითხარი, რომ ქალი რო ვარ, რომ ლაპარაკობ, თუ რა გინდა რა. პეტრე ხარ ეხლა, მე რომ მეუბნები რას ლაპარაკობო? ისავ შენ ბუროტი გაცუნებდაო, ქრისტე კი არ იქნებოდაო, ის რო გამოგეცხადაო. წმინდა წერილების განმარტებას ვცდილობ, მარიო. ახლა ძალიან მცდარად ხარ შენ. მე წმინდა წერილების განმარტებას კი არ ვცდილობ. მე ქრისტეს სიტყვის განმარტებას ვცდილობ. წმინდა წერილები შეიძლება არც გქონდეს საკითხული და ქრისტეს სიტყვა ისე გაიგო. უდიდესი მადლია ღვთისგან ცოცხალი წმინდანი, მან ზუსტად იცის როგორ მიგიყვანოს ღმერთამდე, თუ ზარმაცი არ ხარ. აი ეს კარგი ახსენე, თუ ზარმაცი არ ხარ. თუ ნებას აჩვენებ ქრისტე ღმერთს, მაშინ ღმერთი გაძლევს ძალას. ანუ ზარმაცობა რა არის? ანუ მე არ ვაძლევ ნებას რაღაცას. ეგ არის ზარმაცობა. არ ვაძლევ ნებას, ჭეშმარიტება შემოვიდეს ჩემში. მეზარება უბრალოდ. ხდები? აი ეგ მაგას ნიშნავს ზარმაცობა. თუ არა мама გაბრიელის გამოზრდილი მიხვდი, ხომ მიხვდი და სახი გაებადრა мама ნიკოლო. საწავიდა. ნიკოლოზია, мама ნიკოლოზი, რომელიც არა მარტო სახში ფიზიკურადაც დაამარცხებს ანტიქრისტეს მსახურებას საქართველოში და გამოღვიძებული ქართველებს ძალას დაუბრუნებს, დაღუპვისაგან იხსნის ქართველებას და დანარჩენ მსოფლიოსაც. ანტიქრისტე მიცის, რომ მას ვერსად გაუძლებენ, ვერც ერთი სახელმწიფო მას სულში დარტყმას ვერ მიაყენებს გარდა საქართველოში. იგი შეეცდება საქართველოს განადგურებას, მაგრამ ვერ მოახერხებს, რადგან საქართველოში მას ქრისტე დახვდება ბაბუა, мама გიორგი ბასილაძე. ქრისტე დახვდება ბაბუა. ეს мама გიორგი ბასილაძე სიტყვები ყოფილა. ქრისტე დახვდება, იმიტომ რომ ქრისტე ეს ერთი ადამიანი არ არის, ქრისტე არის ერთობა რა. მრავალი ადამიანი, რომელიც ქრისტეში გაერთიანდება, ის გახდება ყველა ქრისტე, ქრისტეს ნიერი. და ამიტომ ამბობს ესეთ რაღაცას რა. ქრისტე რო შედის სინაგოგაში და უბნება იმებს, ურიებს, რო დასცინებენ, რომ შენ რა ღმერთი შვილი ხარო? და ეს ეუბნება, აქეთ ეუბნება, რომ შენო კი არ დასცინებს, არ დასცინებს, მიანიშნებს რა, რომ ძალიან სტარად ხართო. შენ არწაგი კითხავსო, ანუ თქვენ არწაგი კითხავსო, რომ თქვენს ღვთისშვილები ხართო? ხვდები, სად მიანიშნა ქრისტემ, რომ თქვენს ღვთისშვილები ხართო, თქვენ შეგიძლიათ შემომიერთდეთ მეო, მაგრამ არ შეუერთდნენ, მათ არ განიცადეს, არ უნდათ ღმერთის შვილობა განიცადონ. მათ ეშინიათ ღვთისშვილობის განცდა. ამიტომ ქრისტე მოვიდა იმისათვის, რომ ჩვენთვის ეთქვა, შენ ნუგეშინია ღვთისშვილობის განცდა, შენ შეგიძლია გახდე ღვთისშვილი, შენ შეგიძლია გახდე ჩემნაირი და გახდე უფლის ძე. როგორ გავაკეთებთ იესოზე მეც, თუ კი მხოლოდ თანასწორ შეუძლია ამის გაკეთება, როგორც ღმერთს და სხვას არავის. ხო, როგორ გავაკეთებთ და ისე, რომ მივბაძოთ ქრისტეს და ქრისტეს ცნობიერებაში ვიყოთ. ამით დაიწყო ზუსტად ჩემი საუბარი. შენ თუ ის იძახე, რომ აი მესაც შემიძლია ქრისტეს ცნობიერებას მივახციო და მაგდენი გავიგო, ამიტომ მამაოსა მივდივარ, ესე რაღაცა პიში ჩამიდევს ოდნავ ქრისტეს ხორცს და მერე იმის იმედით, რომ აი ამ პირში ჩადებულ ქრისტეს ხორცით მერე შემიშვებენ სასოფელში, თუ მეგონებრულად გონებით ვერ მივახციე იმას, რომ ქრისტეს ცნობიერება გავიგო, მაშინ ვერ გახდები და ვერც სასოფელში შეგიშვებენ, ვერ.
ამიტომ ამბობენ, აი ხა მე მივხვდი იმის კითხვა, მარიოს კითხვა, რასაც მომემა რატომ ქადაგებო, იმას უნდა მათქმევინოს რა იცი, რომ მე ქრისტესთვის ვიხვწვი. აი როგორც ისინი ამბობენ. ხო და ქრისტესთვის კი არ ვიხვწვი შვილო. ქრისტეს მე ვიხვწვი იმისათვის, რომ ჩემი თავი გავხადო ქრისტესნაირი. მე რო ვთქვა, რომ ქრისტესთვის ვიხვწვიო, ხო? მანდ დაუში შეცდომა, იმიტომ რომ მე ქრისტეზე აღმატებულს ხვდი ჩემ თავს. მე როგორ უნდა ვიხვეწო ქრისტესთვის, ქრისტემ უკვე იმაზე მეც ვერ გააკეთებ, რაც ქრისტემ გააკეთა. ამიტომ ქრისტემ რაც დამიბარა შენი თავისთვისო გააკეთეო, ხო? მე ვაკეთებ ჩემი თავისთვის. ჩემი თავისთვის არის ის, მე თუ განვიწმინდები და სხვა ადამიანს გავანდობ, როგორ განვიწმინდე და ისიც განიწმინდება იმ გზით, უკვე მე უფრო მეტად განვიწმინდები, ვიდრე აქამდე ვიყავი. ხვდები? და მე თუ ვიტყვი, აი როგორც მღვდლები აკეთებენ, ქრისტესთვის ვიხვწვით, არაფერსაც არ ვიხვწვი ქრისტესთვის. ვერ ვიხვწვი, იმიტომ რომ შენ ქრისტეზე აღამატებ შენ თავს, თუ კი ამბობ ქრისტესთვის ვიხვწვიო. შენი თავისთვის იხვწვი, ქრისტესთვის კი არა. ქრისტემ უბრალოდ იმაზე, რაც გააკეთა, იმაზე მეც შენ ვერ გააკეთებ. ამიტომ ქრისტემ რაც იღვაწა და ის თუ გავიგე მე, უკვე მადლობ უფალს. და რას ამბობენ, იცი? აი ამიტომ არის რა, როდესაც სასუფეველში მიხვალ და ქრისტე კითხავს, ვინ ხარო? და შენ ეტყვი, შენთვის არ წვალობდიო და შენთვის არ ვიხწოდიო? იქ ეტყვის ქრისტე, განშორდი, მე არ გიცნობ შენო, ხო? აი ეგეთ ხალხს ეტყვი ზუსტად, ვინც ამბობს ქრისტესთვის ვიხვწვიო. ხვდებით? ებრაელთა მიმართ შეიყვარეს სიმართლე და მოძულე უჯულოება, ამიტომაც გცხო ღმერთმა, შენმა ღმერთმა სიხარულის ზეთი უფრო სხვა უხვად, სიხარულის ზეთი უფრო უხვად, ვიდრე შენს თანაზიართ. გცხო ღმერთ, შეიყვარეს სიმართლე და მოძულე უჯულოება, ამიტომაც გცხო ღმერთმა, შენ ხო სიხარულის ზეთი, კი? ამიტომაც გცხოვ ჩვენ ყველას ღმერთმა სიხარულის ზეთი, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ღვაწლში ვართ ჩვენი თავისთვის, რომ განხრთობას მივახციოთ. ვინ მოგცა შენ მაგის უფლება, რომ შენ ქრისტესთვის ვიხვწიო, თქვა? არც მის მოწაფეებს არ უთქვიათ, რომ ჩვენ ქრისტესთვის ვიხვწვითო. ყველა ადამიანმა წავიდა და თქვა, ქრისტემ რაც დამაბარა, იმას ვაკეთებო რა, ჩემი თავისთვის ვიხვწიო. ის დაბარებული რაც მისცა ღმერთმა, იმას აკეთებდა, სიტყვას ასრულებდა და არა ეხლა მოხვედი შენ ვიღაცა მხედარი სხვა და შენ უფრო ქრისტეზე მეტი ხარ და ეგ ქრისტე უნდა დაიცვა. ქრისტე იმ დროს ვერ დაიცავი შენ, როცა ჯვარს აცვეს. აი ნახე ქრისტე როგორ საყოდურს გვეუბნება, ჩვენ გვიტოვებს. მე არ ვარო ამ ქვეყნისაო, იმიტომ რომ ამ ქვეყნისა რო ვიყო, მე ჩემი ხალხი დამიდგებოდა მხარშიო რა და არ დაუდგა თავის მხარში. ან ხალხი პრინციპში ვერ იპოვა მან. კი, რაღაც დონეზე დედამისი და მარია მაგდალენი და იოანე დაუდგა მხარში და კიდე სხვა მენელსაცხებელი დედები ვინც იყვნენ ჯვარცმის დროს, მაგრამ ვერც იმათმა ვერ დაიცვეს ქრისტე. ვერ დაიცვეს. ანუ ხვდები, ანუ ეს არ გვევალება ჩვენ, რომ აი თავი გამოვიდოთ და ვენები გადავიჭრათ ქრისტეს გამო. ჩვენ გვევალება ჩვენი თავის განხრთობა და ქრისტესში გაერთიანება. ეს ხა გვევალება, იმიტომ რომ ყოფილიყო ეგ მდგომარეობა, რომ ვიღაცას ქრისტე გადაერჩინა, ხო? მაშინ შეგვეძლებოდა გვეთქვა ის, რომ ქრისტეს ვიცავ. მაგრამ ჩვენ აი ანახა რა ღმერთმა, რომ ვერავინ ვერ დამიცვა და ვერ შენ ვერ დამიცავ. მაგრამ შენ ერთადერთი შეგიძლია გზა დაგჭა, რომ გააცნობიერო ის, რომ შენ შეგიძლია შენი თავი დაიცვა და ჩემს გზაზე დადგე. ჩემი გზა გაიარო. ანუ ეხა ვიღაცას არ ეგონოს, მე ვიძახე შენ თავს. ქრისტემ რაც გითხრა რა, ქრისტეს გზა გაიარო. მხოლოდ ეგ შეგიძლია, შენ ქრისტეს ვერ დაიცავ. შენ თავს დაიცავ ბოროტის სხეულისაგან, თუ კი შენ ქრისტეს გზას გაივლი. აი ეს შეგიძლია. ხო, რამდენჯერ ვთქვი, ხო გასაგებია? რელიგიები და ფილოსოფიები გვასწავლიან, რომ ადამიანს შეუძლია გახდეს ქრისტე. მოიცადე, ადამიანს შეუძლია გახდეს ქრისტესაც, წავიდე და მიკარგა.
ai rugurit și am Facebook, mara, ca dahtoma. Da, mi-a șut de gahtes Christe, sadico. Da, mi carca. A, modi, misa, mama, tu cu un rugur micaș ne trăiești, vina ne biarse, boben, asesti șechit, hoda usoci. Soț halit bindane bis și să hept nobil ruminel model sahurs ar archimandrit Cleopas jurnalist ma. Beri atit eli gandegili, oh, mulți de ghide gadahta. Ai baușebo. Ese u dahtuna obsmere vitan jebira. Atit eli gandegili, o mereki morțbune, morțbune nimastan soplius, hodes hoc uthidan ciamodiot ne sulirda, dam hvarebis sathonelat. Archimandrit ma Cleopam jurnalist ase upasu harian, datanaz beuri. Upal mai tismat șesa hebahla, rumt mindane biarian arseboben, esam haros tauis arsebobas șesat scueta, șet scueta. Ახლარუც მინდანები არ არსებობდნენ ეს სამყარო თავის არსებობას შეწყვეტ და ამის შესახებ ნათლად ამბობდა წმინდა სვიმეონ ღვთისმეტყველი როცა წმინდანები გაქრებიან ამ ქვეყნიდან იგინი თავის არსებობას შეწყვეტ ის თავის იგი თავის არსებობას შეწყვეტ სანამ დედამიწა მაშასე არსებობენ წმინდანები დედამიწაზე მეგობრებო არ შეგეშინდეთ როგორ გავაკეთებთ იესოზე მეც თუ კი მხოლოდ თანასწორ შეუძლია ამის გაკეთება ხო ეს ხო წავიკითხეთ იუდას ეზიარა მაგრამ წარწმდა ხო იუდას რას ეუბნება იცი იუდას ახარებაში იესო მიაღწევო იმას ოღონ ძალიან დიდი ძალისხმევა დაგჭირდებაო ჩემ იმასო მდგომარეობასო ებრაელთა მიმართ შეიყვარე ამიტომაც ებრაელთა მიმართ სიმართლე და მოიძულე ურჩულოება, ამიტომაც ხო ღმერთმა შენმა ღმერთმა სიხარულის ზეთი უფრო უხვად ვიდრე შენს თანაზიართ. ეს ხო კიდე წავიკითხე, ეხლა კიდე უკეთესად წავიკითხე. ხო ეხლა იუდას რაც შეეხება, რატო უთხრა ღმერთმა იუდას შენ მიაღწევო, ოღონ ძალიან დიდი დაგჭირდება, ძალისხმევა დაგჭირდებაო. ესე იგი, მოდი ესე განვიხილოთ რა, მე როგორც მესმის, მე ესე მესმის. ღმერთმა თუ უთხრა იუდას რომ მიაღწევო, ესე იგი იუდა მიაღწევს და ანუგეშა იუდა ამით, იუდას სული ანუგეშა, იუდას სული არ გაქრა და დღესაც არსებობს იუდას სული და ამიტომ იუდამ უნდა მიაღწიოს იმას, თუ კი დანაშაული ჩაიდინა იუდამ, თავი ჩამოიხრჩო მაშინ, ეხლა არ ჩამოიხრჩოს თავი. ეხლა შეძლოს იმის ატანა. მე ვფიქრობ იუდა რომელია, იცით? აი, მე ვფიქრობ საქართველოს საპატრიარქო იუდას პოზიციაზეა. Vis vinți aținobie reps rom danașul și așesului. Tu și sa patriarcos este tu ispirica aținobie reps rom martalia și șețta, mantaui agaruna ceamboi urcios. Isuna și urstes bolom de Christes sadmos. Imit omrom martalia petremas de Pavle Mazalien ganița de sisachit hirom dat oves Christes gansat și magram. Ისინი საბოლოოდ შეუერთდნენ ქრისტეს. ამიტომ ისალა მოიპოვოს იუდა, მე ესე ვურჩევდი იუდას, რომელიც მოიპოვეს პეტრემ და პავლემ. Da, რაც არ უნდა დაუჯდეს სიმწარის და სტკივილის ფასად, მან უნდა შეძლოს ქრისტეს შეუერთდეს. მართალია ქრისტე გაყიდა საქართველოს საპატრიარქო, მაგრამ მას შეუძლია, რომ ის თანხა დაუბრუნოს უკან. Იურიებს და თვითონ თავი კი არ ჩამოიხრჩოს ქრისტეს შეუერთდეს. Თუ იუდა მაგას შეძლებს, საქართველოში, მაშინ საქართველო გაძლიერდება. Თუ იუდას სული საპატრიარქოში შეძლებს იმას, რომ მართალია გაყიდა ქრისტე, მაგრამ ის 30 გროში დაუბრუნოს უკან, მიუგდოს უკან, წამოვიდეს და შემოგვიერთდეს. Christe sadzmos shemoguiertdes. Winze kha damdgaro art da sva gzavi povet Levan shen tsina imashi axsene live-shi rom sva gzara sver poulobeno. Sva gzavi povet chven da sva gzai povos manats. Nu aris ise uriebis javnis kvesh. Unda shezlos man gamosla
am 30 groșii ucan micdeba amuriebze, romelic mogdebuli aq texlada საქართველოს საპატრიარქომ თლიანად ესე ყავთ კისერში ყავთ წაწერილი წაჭერილი მიუგდოს ეს გროში არ დაენანოს თავისი სხეული თუ მოკლავენ მოკლან ის პირდაპირ სასופელში შევა და შეძლოს ქრისტეს ცნობიერებაში შესვლა თუ არ იზამს ამას ქრისტეს ცნობიერებაში მაინც შეგუყანს განგება მამაზე ციერი ეხლა რასაც აკეთებს ქრისტეს ცნობიერებაში მაინც შეგუყანს იმ სხეულს მაინც საკართმოს ნუგეშინიათ დიდ სამ უკდავი ქრისტეს ცნობიერებაში ვინც არ არის ვერ დარჩებით ამიტომ უკდავებას ვერ მოიხოჭ და უკდავი არ იქნებით თქვენ თუ არ შეუერთდით ქრისტეს ცნობიერებას და თქვენ ძალიან კარგად იცით ან საპატრიარქოში რომ არ ხართ ქრისტეს ცნობიერებაში და ვერ ხართ მაგრამ თქვენ ძალიან კარგად იცით ის გზაც, როგორ უნდა შეუერთდეთ ქრისტეს. განიცადეთ ტრანსფორმაცია და შეუერთდეთ ქრისტეს. მე ამას გირჩევთ. ან შემოუერთდით ქრისტეს, გირჩევთ. მიუგდეთ კიდევ ვიმეორებ, რა სამჯერ გავიმეორებ. მიუგდეთ ის 30 გროში იურიებს, რომლებიც ამას ოფლის ტკობით არიან. აღსილნი, რა ძნელი სიტყვა ყოფილა კაცო. Და შეუერთდით უბრალოებას. Ნუ გიზიდავთ ის 800 ლარიანი, $800 ფეხსაცმელები. Ნუ გიზიდავთ ის ოქროვერცხლში ჩამოკიდება და გამოწყობა. Ნუ გიზიდავთ ქრისტეს არ იზიდავდა ეს ყველაფერი მეგობრებო. ქრისტეს იზიდავდა უბრალოება, ეცო უბრალოდ. შეიძლება ადამიანმა ისიც კი იკითხოს ყოველჯერზე ერთი და იგივეაცვი ამ გოგოსო, მაგრამ ეს არის უბრალოება მეგობრებო. Შენ არ უნდა დაგაბრკოლოს ამ სოფლის რაღაცა იმან, რა ქვია, მატერიალურმა საკითხმა ღმერთის აღქმაში. არ უნდა დაგაბრკოლოს. ხო და რა ვიცი მე, მაგალითად დავინახე საპატრიარქოს სულში, აი ეს იუდას სული, ძალიან უყვარდა იუდას ფული, ძალიან უყვარდა. ამიტომაც ჩააბარა ღმერთმა მას ის თავისი შემოწირულობის ისა ყუთი და დავინახე ეს სული, ან როგორ უყვართ მაგარი ჯიპები ციარული, როგორ უყვართ იმ ნომრების დაწერება, ფულის გადახდა იმ ნომრებში, რომელიც თვითონ უნდათ რო სურ, თვითონ უნდათ რო ქონდეთ და არა ის, რომელსაც ღმერთ იმათ მიანიჭებთ. დავინახე ის, რომ არ უნდათ რომ იყვნენ ამას სოფლის უბრალო ხალხისგან დანახულნი და ისინი უნდათ რომ იყვნენ ჩაშავებულ ფანჯრების მიღმა. დავინახე, რომ მათ არ სურთ უბრალო ადამიანებისგან სტუმრობა, არამედ სურთ მხოლოდ გამოჩენილი და მნიშვნელოვანი პირებისგან სტუმრობა, მხოლოდ მათ აქვთ უფლება შევიდნენ პატრიარქთან, გალიაში გამოწყდეულ საწყალკაცთან. ღმერთს მადლობას ვწირავ, რომ არ შემიშვა იქ, თორემ მთელ ჩემს მადლს წაიღებდა ალბათ იქაური სიტუაცია. Da, ამიტომ ვფიქრობ, რომ იუდას სული არის საპატრიარქოში გამოკეტილი კოშკების მიღმა და როდესაც იუდას სული გააცნობიერებს იმას, რომ მე სისხლის ცრემლის ფასად გაიგებს იმას, რომ მე მინდა აწი შეუერთდე ქრისტეს, ეს ბოლო ჟამია უკვე, ბოლო ჟამია. Შენი მართველი იძახის მაგას, ის გამოკეტილი რო ყავთ. ის იძახის, რომ ბოლო ჟამიაო, არც იმის გაგება არ გსურს, ხო? ამიტომ მეგობა, რომ რა ვიცი, ვიცი გაგება სურს ადამიანს დღეს. შორიენაო გეუბნება, შორს ხარ ენისგანო და პირველად იყო სიტყვა. სიტყვას თუ არ დაუახლოვდი, მაშინ დაუახლოვდი შორენას. ესე ძალიან საინტერესოდ არის მოწყობილი, არაფერი ხდება უბრალოდ. ვიღაცას უნდა დამატება, ეხა დავამატებ. ლევან დაგამატო? კაი. დაგამატე. ქსურს თუ არა და დავემშვიდობოთ ერთმანეთს.
Salami, mșuidobam. Salam, salam. Rugur hart. Nu, eu am șos. Tema aragaze, cunde tema tamarșe. Iti raze, rugur dava sa taure. Mesegi, mesa ce mizlia magdenio, rum gavigo, Iesus sitqva da, nazerebio, amito mama o san iudivar da, valucineb tavsora. Eseti halkis kategoria ze mkonda ro ar undat sitqvis gageba vigats sqvis khartze undat rom mividnen sikvdilis bolomde sikvdilamde da mere imis imedit rom shevlen is sasupeveshi da me veugnebi mat rom tu shen ar gaigebs sitqvas da shen khristes tsinashi amit tsarsdgebi rom mesat shemizlia magdenio khristes shen ar tsirdebi metki ra egeti azronebit tko ar shegishob sasupeveshi tko ერთი წელი ველაპარაკებოდი ერთ ტიპსა რა სამების შესახებ წარმოვიდგინე და მამა თეოდორ გიგნაძეს რაღაც ვიდეოს მიგზავნეს. მე უთხარი მე ეგ გიგნაძე მეთქი ვაფშე YouTube-ზე წერდი მაგას, დამბლოკა მაგ გიგნაძე და თეოდორი. ეგ კაცი იძახის რომ ღმერთი ერთი არისო, მაგრამ ო სამი ღმერთიაო, ანუ სამი პირი არისო რა, სამი პირი რომელიც ერთი ღმერთიაო. ეხა უყურე შენ ღმერთი თუ ერთია და ეს იესო ქრისტეს მამა არის. Ანუ თუ ჩვენ ვაღიერებთ სამების დოგმას და ვიძახით რომ ღმერთი ერთია მაგრამ სამი, ანუ გამოდის რომ ის ერთი ღმერთი ამ სამის გარეშე არ არსებობს. ანუ ხვდები რა საკეთებენ, ანუ სატანა სადურ ტყავს რომ მამა ღმერთი დაუსამამოდ ვერ მყოფობს ძის გარეშე, აი ამას ასწავლის სამება და ეს მამაოები რა ნებისმიერ მოძღვარი გააჩერე და კითხე, აი რას გეტყვის. Მამა ღმერთი დაუსამამოდ ვერ მყოფობს ძის გარეშე, ამას ასწავლის სამება, ანუ მარადჩობილი ძის გარეშე არ არსებობს სამება. Ismi ce mi-a făcut? Ismi, Levan Gismen. Ho, Marat Chobili, Zizgareși, Arasibob Sameba, Mahoda Es, Zipesu, Anad Gurebs, Sairdu Bibliul Gagebas, Cristezi. Tresc Chobeșe, Nișnau Simasrom, Tres, Nișnau Sairdu Maradiul Bas, Anda Usabam Bas, Situa Tres, Chobili Rogoșeile, Bai, Ușobeli Bunebis. Mereu m-am istia Ghidanar Gamosul, Titon Iesu am obținut șem când aveau. Tavis mama შემოქმედს უწოდებს. Ეს მნიშვნელოვანი თემა, ან თუ ამაში არ ვიყავით ჩვენ მორწმუნეები და ვერ გავიგეთ ვინ არის იესო, როგორ გავიცოთ მის მამას, ხო? აზრი არა რა და ვისაც შევეკითხე პროტესტანტულ ეკლესიას რო შევეკითხე და მქონდა იმ ძალთანაც და პოლიგისთანაც ამაზე თემა, იცი ამითხრეს, შენ რო ძალიან აკადემიურად ლაპარაკობ, ჩვენ ვარ გვესმის თუ გამიგე? რაც უნდათ ის კარგად ესმის, ხო? იგივეს ამობენ ეს მგდლებიც რა. ის გიგნაძეო თუ ვიღაცა თეოდორე. Mă ვკითხე, mama Teodora Gignadzes, mă თავიდან ვიცნობ mama Teodora Gignadzes, da, scoate șoris, beuramiși, șetsoma, da, ucire, magas, beuramiși, șetsoma, da, agar usmen, tumsa, magas, usmen, di adreta, zalin, mumcon, da, da, odușem, tocmai și ai ies șetsoma, merera, zavina, hero, gavizar, da, etc., ba, isu, ko, zem, zavina, hero, misi, arest, ori, mitko, marada, ehana, hera, hteba, merter, teolog, scoate, რო ანუ კი არ ვკითხე, ძე ხო დაიბადა მეთქი კაცო, ის ხო გა ანუ შეიქმნა თქო, აი ზუსტად ეგრე ვკითხე, თუმცა გაუცნობიერებლად მაშინ ეხლა მახსენდება რომ პირდაპირ ჭეშმარიტად ვკითხე ის რასაც შენ ამბობ რა და მაგრამ ამი მიპასუხა იცი, ძე არ არის დაბადებული, ის არსებობდა ყოველთვის. ოჰო, აი მაგას ამობენ ესენც. Anu, ის არსებობდა სულიყო, მაგრამ გამოვიდაო იმის, anu, სახით წარგვედგინაო, განხორციელდაო მარიამში. Წვალებულობა, ანუ არ არის წვალებულობა. ეგ არის ფაქტი, მაგას იძახა, რომ მამა ღმერთიო, ის სახით მოვიდა დედამიწაზეო. ეხლა და ფატაშორის თამარ უყურე, anu, ოქროპირი ამბობს, რომ ძველი დღეთა მამა ღმერთი ყმა გახდაო. Anu, ეგ პატრეფასიანიზმი და ეგ ფრაქსიაქსის შემოგდებული ეშმაკისის დღემდე მუშაობს, რა სამების ერთიანობას არ ხვევი. ჭეშმარიტად ჩემ წიგში წერია სამების ერთიანობის განმარტება. არ შეიძლება ისინი სხვადასხვები არიან განსხვავებული ბუნებით, განსხვავებული თვისებებით, განსხვავებული ძალაუფლებით. Ყოველივე წყარო მამაა, მამა იყო მუდამ მარტო. რაში გეთანხმები იცი რომ თუ ქრისტეს აქვს ეს სიტყვები ნათქვამი, რომ მამა ჩემზე მეტიაო, ხო? მაშინ მე ვერ დავეთანხმები იმ ადამიანს, ვინც მეუბნება რომ ძე ყოველთვის იყო. აი თქვა და ყოველთვის იყო, თამარ, აი ყურე,
და ყოველთვის იყო თქვა დაუშვათ ეგერ მართალი არის რა და მამაც ის გარეშე არ არსებობს და ყველაფერს ძის მეშვეობით აკეთებს. ჯერერთი არსა დაწერია ბიბლიაში რომ მამა ღმერთმა ძის მეშვეობით გააკეთა, არა, ბიბლიაში წერია რომ ძემ გააკეთა თვითონ ხილური სახელო, ხილური სამყარო ძის მიერ შეიქმნა. ესე წერია იოანეს 1:3-ში და კოლოსელებს 1:16-ში. ძის მიერ და არა მამამ ძის მიერ. მამას არ ჭირდება ძე რომ რამე გააკეთოს, იმიტომ რომ თუ მამა დამოკიდებულია ძეზე, მაშინ ის ვერ იქნება ძის შემქმნელი. იმიტომ რომ არ არსებობს შექმნილი ძე და პირდაპირ ამბობს რომ იესო რომ მე ჩემმა შემოქმედა მომავლინდა, ჩემმა მამამ შემომავლინდა. ბიბლიაში რა ქვია იგავების 22-ში ზირაქის წიგში მაკაბელთა წიგნებში რაც არაკანონიკურად გამოაცხადეს, იქ კარგად წერია იესო ვინ არის. იესო არის კაცის ძე. კაი თქვა და არაკანონიკურებია ეგენი. სამუნები ხო კანონიკურია? სამუნებში კაცის ძე ანგელოზებზე დაბალებულები შექმნა მამა ღმერთმა. კაცის ძე რომელიც ჩამოვიდა და იესო ქრისტე გახდა. აი ეს კაცის ძეს ვქადაგებ ჩვენ. ღმერთის სიბრძნეს და ძალას. ასე უნდა ხა სიბრძნე ძალა თუ არის, სიბრძნე ძალა ქონდა, ხო? ღმერთს რა თქმა უნდა სიბრძნე ქონდა იმისა, რომ შეექმნა თავისი ნაერი ძე და მის ამას ყოველი ძალა უფლება, მაგრამ შეუძლებელი არის თანასწორი ემორჩილებოდეს მამას. აი პირველი კორინთელების 15:27-ში წერია, რომ ყოველივე ძალა უფლებასო მამას გადასცემსო იესო, რათა მამა იყოსო ყველაფერშიო და ყველაფერი დაუმორჩილაო და იესო ქრისტეს ყველაფერი ემორჩილებაო, გარდა იმისა, ვინც ყველაფერი დაუმორჩილა მასაო. როგორ შეიძლება თანასწორი არ ემორჩილებოდეს ვინმე, ან ემორჩილებოდეს მამა თანასწორს? ხო, ნუ როგორ შეიძლება მამა ეს ემორჩილებოდეს, ხო? სამი გაგიგია რომ იესო იყო, იესო ხო იყო მამის სიახში? დამთავრებინე, იესო ხო იყო მამის სიახში? სადმე წერია რომ მამა იყო იესოს სიახში? აქაც მინიშნება არის მამის აღმატებულობაზე და არა თანასწორობაზე. მამა ღმერთმაო გახადაო თანასწორად ქრისტე. ხედავ ხა შეატრიალეს ამ სატანისტებმა რა. მამა ღმერთმა თუ იესო თანასწორად გახადა, მაშინ ამიხსენით როგორ ამბობს ის რომ მამა ჩემზე მეტია. რას ნიშნავს წიახში? აი ხო არის ნათქვამი რომ მამის სიტყვა გამოვიდა ძედან, ეს არ ნიშნავს წიახში? მამის წიახში ნიშნავს იმას რომ მამა მასზე მეტი არის. ანუ მამას კიდე ბევრი ადამიანი ხავს ისეთი. ჩვენ როგორი კითხვა დასმის რომ სადმე წერიაო რომ ქრისტეში იყო მამა, ქრისტეს წიახში იყო მამა. ხო, მამა წიახში იყო, ეგეთ რაღაცა. არის ხლება ეს თქვა რომ ქრისტეს სიტყვა გამოვიდა ქრისტე, მამის სიტყვა გამოვიდა ქრისტესთან, ითვლება ეს თუ არა რომ წიახში იყო მისში? ინტერნეტს მიტი შავენ რა. თანასწორი თუ არის, მაშინ მამაც უნდა იყოს ძის წიახში. ხო ამბობენ რომ მარადშობილი ძე არის, ხო? მარადშობილი, ანუ ნიშნავს იმას, რომ მას არ ქონია შობილი ბუნება და საწყისობა არ მიუწია მამა ღმერთს. ის დაუსაბამოდ იყო მამაშიო, ესე ამბობენ, გამიგე? ანუ ეხლა უყურე, მე როგორ აღვიქვი ეს სულიწმინდა, რომელიც თუ არსებობდა, სულიწმინდა არსებობდა ყოველთვის, თუ შეიქმნა ეს ღმერთის მიერ? ხდება შენი ხმა თამარ. სულიწმინდა ყოველთვის არსებობდა თუ შეიქმნა ღმერთის მიერ? სულიწმინდაზე ჩვენ არ გვაქვს საუბარი, ჩვენ გვაქვს სამობის ერთიანობაზე საუბარი. სულიწმინდი შექმნა ძე, სულიწმინდი შექმნა ძე, სულიწმინდი შექმნა კაცის ძე და ასე არსებობდა სულიწმინდა ძის უწინარეს, ანუ სიტყვის უწინარეს სულიწმინდა იყო. სულისაგან არის მოვლენილი კაცის ძე ზეცაში. ამით დაშემსახურებით რა სულიწმინდა და სამება რას ნიშნავს? ჩემი აღქმით რა, აი ჭეშმარიტად არსადაც ამიკითხავს ჩემი აღქმით გეუბნები რა. мама ღმერთი რომელსაც არ აქვს დასაბამი და რომლისგანაც ყოველი გამოდის, ხო? გამოდის, აი რაღაც არა, დასაბამი არ აქვს ღმერთს. სწორედ ეგ არის ღმერთი, რასაც დასაბამი არ აქვს. ზოგიერთი ათეისტი რო იძახის, აბა დამემტკიცე ღმერთი, არ აქვს დასაბამი ღმერთს, ეგ არის ღმერთი. აქედან გამოდის რა, ყველაფერი აბსოლუტურად სულიწმინდაც, ძე ღმერთიც, ადამიანიც, ტალახიც, მტვერიც, ხეეც და ყველაფერი, ხო? გამოდის სულიწმინდაც და ძეღმე. მოწმე არის, თამარ, ეგ არის მოწმე, ძეც და სულიწმინდაც არის ღმერთის მოწმე. ნუ კი სულიწმინდის მეშვეობით ძეღმერთი, ანუ განხორციელებული ძე არ იქნებოდა თუ მას ხორცს შეხსმა არ იქნებოდა, ხო ასეა? ძეს ვერ უწოდებდით მას. ხორციელად უნდა განეცადა განხორციელება ქალის მუცლიდან გამოსულიყო, ხო? ხორცის შეხსმა მაგას ნიშნავს. მანამდე ერქვა. მანამდე იყო ძე, არსებობს ეგეთი ვარიანტი რომ ძე მერე შეიქმნა, მაგრამ სამულების ორი კუდი პირდაპირ ქრის მაგას, ხო? არს, ანუ დღეს ხშობაშია ნიშნავს იმას, რომ არა მარიამის გამოვლენით, არამედ კაცის ძე უკვე იყო ზეცაში მამასთან, როგორც მისი ძე. ამას ყავა თავისი ძე. არა, მე მაგას ვერ დავეთანხმები. მაშინ მისი სული იყო, არა ძე. ძე არის უკვე ადამიანი, რომელიც ხორცშესხმული დაიბადა ამ დედამიწაზე. ძე მაგას ნიშნავს. ძეც რო კაცის ძე ზეცაში იყო, კაცის ძე იყო.
ეს არა, ხო კაცის ძე ზეცაში, არავინ ასულაო. ადამიანოთ არავინ ასულა ზეცაშიო, გარდაციდან ჩამოსული კაცის ძე, რომელიც არის ცაშიო. იესო ეს თავს უწოდებს მაშინ კაცის ძეს, გამოდის, რომელიც არ მეფე გაგებს. კვიტე გამოდის იმ მდგომარეობიდან, რასაც ქვია ღმერთს არ აქვს დრო. ან წარსულის მომავალის დააწყოთ ერთი გააერთიანა ამ სიტყვებში ღმერთმა. ძე არსებობდა უკვე დასაბამიდან, ეს იდეაში იდო რომ ძე უკვე არსებობს. ხვდები? ეს როდის განხორციელდება? 2004 წელი იქნება თუ 2001 წელი თუ მერვე საუკუნე თუ რომელი საუკუნე იქნება, მაგას მნიშვნელობა არ აქვს ღმერთისთვის. ანუ იდეაში უკვე კაცის ძე არსებობდა იმ დღიდან, როცა შეიქმნა ღმერთი. ისა ღმერთმა როცა შექმნა სამყარო. იმ დღიდან, როცა ღმერთმა სამყარო შექმნა, იდეაში ძე, კაცის ძე უკვე არსებობდა. ანუ ჩვენ არ გვჭირდება აქ დროზე გადანაწილება, რომ აი 2004 წელს მოვიდა ქრისტე. ან პირველ შექმნილი საუკუნეში იყო, მანამდე იყო შექმნილი კაცის ძე სულთა უფალის წინაშე. მანამდე შექმნა, თვითონ სიბრძნე ლაპარაკობს, რომ მე გამოვედი უზენაესის პირიდან, მე ვარ პირველი დაბადებული ხო, სული წმინდით ანუ შემკული, ეს აუ ეს ნამდვილად ირაკლის. სიტყვა ძეს სხვანაირად რა, როგორც ჩანს. კაცის ძე ძე იგივე არის. კაცის ძე იგივე მარიამის ძე არის. მოიცა, მოიცა. ეხლა უკვე ყველაფერს თავის სახელი აქვს რა. ძე თუ იყო მანამდე, სანამ ხორციელად დაიბადებოდა, მაშინ ვერ იქნებოდა მანამდე ძე. მაშინ ამას კიდე სხვა რამე უნდა ერქვას. როგორ ვერ ამას ექნებოდა? ნახეს ხორცშესხმა. ძის როგორ ვერ ხორცშესხმა. ექნებოდა? მარტო ძე კი არ უშვია, ანგელოზებზეც უწოდება ძეები და კაცის ძეები, მოდა ანუ მაგას ანგელოზად. მაგას. როდესაც ანგელოზ ძე ეწოდება, მაშინ ძეს მე როგორ აღვიქვა სიტყვას იცი? აი მაგალითად ძე არის ის, ვინც გამოვიდა ხორციელად დაიბადა. ძე არის ის. მე ესე აღვიქვა. ესე იგი არასდროს. ხო და ვისი ძე მაგას არის? იესო ეწოდება ძე. ქრისტე არ ყოფილა. იესო ქრისტე არ ყოფილა იოსების ძე, ბენ იოსიფ ანუ არა. კაცის თესლისგან არა, არ ვერ ყოფილა იესო. დაიგენა სიძახი. ნახე. ხო ქვია თებში, თებში. თებში, ქვია თებში. თებში არის მაშინ, როცა შექმნიან თებში და ხედავ ამ თებს ხელს მოკიდე. ეხლა შენ რომ მითხრა თებში არსებობდა მანამდე, გეტყვი რომ არ არსებობდა, იმიტომ რომ როცა შეიქმნა თებში, მაშინ დაერქვა თებში თებში. ხვდები? ეხლა მე გეუბნები, ეხლა გადაიტანე რა, ძე თუ არსებობდა სიტყვა უკვე, მაშინ ჩვენ იმას, რაც ვთქვა, დაბადება ქვია, აღარ უნდა დავარქვა ძე. რა ხარისხში არსებობდა? რა ხარისხში არსებობდა ხო? ანუ ის ძე სიტყვა რა კაცის ძე ხარისხია? ანგელოზის ხარისხში დააკლე რა იმ ცირეთ ანგელოზს და ხოწერია დიდები და პატიონს ვიღაც ვიდროს ორი აყვავები. ხარისხი, ანგელოზები, ანგელოზისებრი ხარისხი და ხარისხი ყველა ხორციელი. ანგელოზ ქვია კაცის ძე და სხვადასხვა იმას წერია, ყველანი ღვთისშულები არიან, ანუ კაცის ძეები არა, ვინც ვისაც ღვთის სული არის, ვისიც ღვთის სულია, ყველანი ანგელოზები არიან. გასაგებია, ესე იგი სიტყვა ძეს ქონია ორი მნიშვნელობა. ხარისხი, ორი ხარისხიანი ვერ ხა მიზანი. ძეები. იესო ქრისტე არ ყოფილა ძე კაცობრივი სხეულით. ის არავისი შვილი არ ყოფილა ხორცელი ბუნებით. მამას მამა არ ყოლია. უმამო იყო ის, უგვარტო მოიყო. ის იყო ჩოლებრიო მარიამის ძე, სული წმინდა ჩობილი იყო. სული წმინდა შეი, სული წმინდა შეისხა ხორცი ამ კაცის ძე. რადგანაც ის ჩოლებრივი ადამიანი კი არ იყო. ხატება მონისაში თაიცვა, გარდამოხდა ზეციდანო და მიუხედავად იმისა რომ იყო ის დიდების ანაეკლე და ხატება უხილავი ღვთისა, მაინც მამაზე წინ არ წასულაო. ის ჰეგეომა ბერძნული ტერმინი მაგას ნიშნავს, რომ მამის თანატოლი არასოდეს არ გაუღია თავს. აიღო მაინც ვიღაცისგან, ხო? მარიამისგან ხო აიღო ხორციელი. ხორციელი ბუნება, ეგ იმიტომ კი არა იყო, რომ თვითონ გახდა ხორციელი ბუნება და თვითონ იყო მამა, თვითონ ყავდა ხორციელი ბუნებით. არა, თვითონ იყო ყოველივეს მამა. ამიგე ხორცილად მაგდანა ქრისტეო ხო არის რომაელების 9:5-ში. მამა, მაგრამ მეუხედავად იმისა, რომ მან წერია ხორცილად მაგდანა ქრისტე, ეგ იმას ანიშნავს, რომ აბრაამი და დავითი ყავდა მაგას ხორცელი მამა, რადგანაც თვითონ იყო ყოველივეს მამა, ყოველივეს შემოქმედი. შენ იყო და მე რომელიც იყო ეროვნება. მაგრამ ამბობ რომ მამაც ძეს და სულიწმინდას ერთი არის. თვითონ თუ იყო ერთიანობა და ერთიანობა, თვითონ არანაირად იყო. თვითონ იყო მამა როგორც შემოქმედი ამათი. რადგანაც იესო ეუბნება თავის შემოქმედ მამას, რომ შენ იყო და მე მომეციო. ეკლესიის მამა დიწოდება ქრისტე. იმ გაგებით რომ მისი ქმნილებანი ვარ ჩვენ ყველანი. იმიტომ არის უფლადა ღმერთთან შეგვიქმნაო. ბილივის რო ამბობს, რა ქვია, პეტრე რო ამბობს 2:36-ში საქმეების და ვერ გაუგიათ ესენი. როგორ ღმერთ თუ იყო ცაში ორი ღმერთია? არა. უფრადა ღმერთთან, იმიტომ შეგვიქნა მამა ღმერთთან, რომ მას აწყავს შემოქმედი მამა, რომელიც თვითონ არ არის იესო. ანუ აგზავნის თვითონ ყოფილიყო ეს და დაუსაბამო ღმერთმა მის ნება მამა ღმერთს. დაუსაბამო ღმერთმა მის დასაბამი ძეს, ანუ კაცის ძეს, რომ ჩამოსული იყო მამა. მამათ აქცია? მამათ კი არ აქცია კაცო.
მის აი მამა სიტყვა ტერმინი არ მოიაზრება როგორც ძის მშობელი. მამა მოიაზრება როგორც ყოველივეს შექმნის მიზეზი. როგორც მამამ შექმნა ზეციური სამყარო, უხილავი სამყარო, ასევე ძემას შექმნა ხილული სამყარო, რადგანაც დაწერილია: წუთი სოფლის სინათლე იყო, წუთი სოფელში მოვიდა, წუთი სოფელი მის მიერ შეიქმნა და ვერ შეიცნეს. ამიტომ ამ სიესო რომ მე ვარ ნათელი სოფლისა. ის ნათელი რომელიც მამა ღმერთმა შექმნა და ამ შექმნილით თავის ძემ თვითონ შექმნა თავის სურვილი და რაც სურდა, ისევე როგორც მამა ამბობს, დღემდე აკეთებს მამა და მეც ვიქმო. რას იქფს იესო? მსგავსად იქფს, რაც მამა აკეთებს. რას აკეთებს მამა? ქმნის სამყაროს. მამას არ გაუჩერებია სამყაროს შექმნა. როგორც ძე ქმნის, მამაცა ქმნის და ძის ქმნილებანი ვართ. გაიხსენე მალქოზას ხედი რო წაავლო ორზე და გავანტელა. ახლა ნახე მივხვდი რასაც ამბობ შენ. ესე იგი მართალია, მაგრამ შენ წინაზე ახსენე, რომ მამა განხორციელდაო მარიამის ხეობაშიო, მამა განხორციელდაო ესე. მე კი არ ვახსენე, მაგას ოქროპირი ამბობდა. ეგ პატრიპასიანიზმი არის, მამა არ განხორციელებულა. მამა კი არა თავისი ძე, კაცის ძე გამოაგდა. კაცის ძე განხორციელდა. განსხვავება და ამიტომ ესე სამების ერთიანობას არ ღობე. სამების ერთიანობა არის ის იმას რომ მამა იგივე ძეა, იდენტურია. ამიტომ ეს არის ეთყობა ჩვენს გონებას, რაც აღემატება ერთმანეთს რო გავუგოთ რა. ნახე, ეხლა ისე ვიგიბრუნდები. შენ მითხარ რომ თვითონ მამა განხორციელდაო მარიამის ხელშიო. ეხლა მეუბნები რომ ეგ იოანემ თქვა, ეგ იოანემ თქვა. იოანეს მამად გახადაო ესე არ თქვი. ძე თუ იყო. მამა ღმერთი გახადა კაცო, მამა გახადა როგორც ყოველივე შემოქმედი. ანუ მამა ეწოდება პიროვნებას როგორც მიზეს, შემოქმედების მიზეს. თორე თვითონ იესოსაც ხავს მამა და ღმერთი, გესმის? მაგრამ ის მამა ღმერთმა აქცია ჩვენს მამად, ეკლესიის მამად იწოდება იესო ქრისტე. იმ გაგებით რომ მისი ქმნილებანი ვარ, ძემ თავისი ნებით შექმნა ჩვენ. ანუ სამყაროს ნათელი იყო. არა, მამაც თუ არ ღმერთმა მამაც თუ დააყენა, მაშინ ჩვენ ქრისტეს მამას უნდა უწოდებდეთ და არა მისი საძმო ვიყოთ, ხვდები? ქრისტეს მამას იმიტომ არ უწოდებთ ჩვენ, რომ ქრისტესაც ყავს მამა. ხოლო ის რომ ქრისტე ჩვენი მამაა და ხორცილად მადგანა ქრისტეო, ეგ იმას კი ნიშნავს რომ აბრაამისა და დავითის შვილი იყო იესო. მე მაგას ვიძახი. თვითონ იესო იყო აბრაამისა და დავითის შემოქმედი. ღმერთი მათ. სამურებში წერია უთხრა უფალმა ჩემს უფალსო. ეხლა ხორციელ დაივიწყო თქვათ, მე არ საუბრობ ხორციელზე. თქვათ მამა უფალმა ჩემს უფალსო. დაჯექი ჩემს მარჯნო რა, ცას შორი ღმერთია? რა თქმა უნდა, კაცობრივი შეეულით კი არ არის საუბარი, არამედ იმ უფალზე, რომელმაც ჩვენ შექმნა, ანუ ძეზე. ძეც უფალად შეგვიქმნა მამა ღმერთი. ანუ უფალი ეწოდება. ანუ ძე ღმერთს უფალი შეიძლება ეწოდოს და მამაც იმ გაგებით ეწოდება, ანუ მამა ღმერთი კი არა, მამა იმ გაგებით ეწოდება, როგორც შემოქმედს, როგორც იობას ეწოდა მეჩანგეთა და მესტვირეთა მამა, მაგრამ მეჩანგე და მესტვირე ხა იობას გამსახურება არ იყო. მამა ღმერთი ძე ღმერთი უფალთა უფალი. აი ესე ხო არ არის, ხო, ამიტომ არის რომ გაიგივეს, გამიგე რომ მამა ღმერთი ყრმა გახდაო. არანაირად მამა ღმერთი იმეს ის შეუ ის არის გამოუსახველი. მამა ღმერთის ანარეკლია და იესო ქრისტე არ არის თვითონ მამა რა. სამების ერთიანობა ეშლება ერთი და იგივეობაში. ეს არის პატრიპასიანი ერესი და მწვალებლობა. ვინც ამბობს რომ მამა ღმერთი იგივეა რაც ძე რა. ძალიან ცდებია, იმიტომ რომ ბიბლიაში ბევრი მეკითხვა განსხვავებულებია. ეს არსი ნახე, ერთ არსი როგორ არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ სამივე ერთი და იგივე სულის არის, მაგრამ არსებას განსხვავებულია. არსება იესოს აქვს უშნოს, ანუ როგორი არსება, გიცი? საწყისიდან არსებული არის. და მამა ღმერთის არსება არ არის საწყისიდან არსებული. რანაირად არიან ერთი არსი? არწერია ბიბლიაში რომ ერთი არსი არის სამი პიროვნება. რატო აიგივებენ ერთმანეთს? მე არ მესმის უბრალოდ. მამა ღმერთი არის წყარო, ამბობენ ხო? კი ბატონო. წყარო რახან არის? წყარო ვერ გახდება მიზეზი იმისა, რაც გამოვიდა მისგან, ხო? თვითონ ვერ გახდება გადმოგრული სიტყვა. სიტყვაში ხო არის ღმერთი და მე აგიხსნით ამ სიტყვის მნიშვნელობას ეხლა ლაზარეს ენით რა. სამება. სამება გეუბნება პირდაპირ რას ნიშნავს ეს სამება? სამი რამ ება და არა სამი ერთში. სამი ერთში კი არ გეუბნება, სამი რამ ებაო. ანუ მამა ღმერთს შემოქმნეს ყოვლად ამ დაუსაბამოს. ება სამი რამ. რატო ეწოდება? რატო ეწოდება მამა აბა? ღმერთს მამა რატო ეწოდება იესო ქრისტეს მამა? მოიცა ღმერთს რატო ხო, რატო ეწოდება იესო ქრისტეს მამა? იმიტომ რომ მამა დაუსაბამო ეს ქრისტიანული ყველას მამა. ამობა საიდან მოდის? ამობა საიდან მოდის? ნახე, ქრისტემ გითხრა ჩვენ მამაო ჩვენოზე ილოცეთო მამაო ჩვენ. ესე იგი ჩვენ მამათაც გახადა ის ხვები. მამა ახაც ჩვენი შექმნელია და ეხლა უყურე. მამა ღმერთს რა ქვიაო?
ნუ ესე იგი პიროვნება და პიროვნებას ქვია არა იესო, არამედ მამა ღმერთს ქვია, მამა ღმერთი ხო რაღაცა ქვია. მამა რატო ეწოდება მამა ღმერთს? მამა ეწოდება მამა ღმერთს, საინტერესო მოდი აი კითხვა. უყურე, მამა რატო თამარ უყურე, ეწოდება? ანუ ყოველგვარი მამობაო ზეცაში მანუ მანუ. დამიწაზეცო. ხო. მისმე მანუ ყოველგვარი მანუ მამობაო მანუ. ხო. არის მის ჩემი ხმა იკარგება რა. ხო, აბა მიდი. პავლე წერს ეფესელებს რომ არსებობს მრავალი მამაო მიწაზეო, მაგრამ ერთადერთი მამაო არისო ზეცაშიო, რომელიც ჩვენ გვყავს, ანუ იესო ქრისტეს მამა. ანუ მამა იწოდება ის, როგორც ყოველივე შემოქმედების მიზეზს და თავის წყაროს. მაგრამ იესო ქრისტე არ არის წყარო და მიზეზი თავისუფლობის, რადგანაც ისიც შემოქმედისგან იღებს ამ ძალაუფლებას, როგორც წერია რომ მამა მისცა ყოველგვარი ძალაუფლება და ფეხქვეშ დაუმხო ყოველგვარი ყველაფერი. ამიტომ როცა ამბობს ქრისტე რომ პავლე მოციქული პირველი კორინთელებს 15:27-ში რომ მოდი ისე რა რომაელებს ქვეყნის საუკეთესო ვარიანტი ეს ეს ემორჩილება ყველაფერი გარდა იმისა ვინც ყველაფერი დაუმორჩილა მას. როგორ შეიძლება თანასწორს ვინმე რამე ემორჩილებოდეს, ხო? ძეს დაუმორჩილა ყველაფერი მამამ. ასე რომ მამა არ ემორჩილება ძეს ამ გაგებით. არ ემორჩილება როგორ და მამა ძეს არ დაემორჩილება. მაშინ მაშინ ძე არ ემორჩილება. უყურე, მაშინ ძე არ მისემდა იმის საშუალებას მამას, რომ იყოს ნება მისი და მოეკლა ის. ხვდები? თავის ნებაზე გაატარებს. ეგენეს გრაგანიში დაწერილიაო, რომ ჩემი ნების შესრულებად მოვდივარ ღმერთო. აჰა, უცხოპლები და შეეწირები არის სრული და სხეული გამიმზადეო. სამულებში ხო წერია 79-ე სამულია თუ არ ვცდები. ანუ რას ნიშნავს ეს? რომ იესო ქრისტე, რომელიც იყო ზეცაში მამასთან, მამასთანაც კი არასრულებდა ასე ვთქვათ როგორ გითხრა თავის ნებას. თავის ნება მაგას ვერ ესაუბრ ნება მის ნებაზე დადიოდა და თუ იქნებოდა მისი ნება, მაშინ თვითონ გადაწყვეტდა რა მოელოდა, თვითონ თავისებს ხარ მოიკლავდა, ხვდები? ეს უკვე თვითკვლელობა გამოდიოდა. თუ არ ეყოლებოდა მას მამა, ქრისტეს თუ არ ეყოლებოდა მამა. ხო, იმიტომ არაბა, თუ შესაძლებელია ვამარიდეს ას მისიო, აქ კაცური ბუნებით კი არამბობდა, მართლა არ უნდოდა მაგას, იმიტომ ძალიან რთული იყო და ჯეშმა კი ეუბნება რომ შენ გულიაო რომ ერთი კაცის ადამიანსო შეუძლია ამ ხელა კაცობრიობის ცოდვა აიღოს. შეუძლებელი იყო, კი, მაგრამ იესო ქრისტე თუ შესაძლებელი იმიტომ გახდა რომ იესო ქრისტე არ იყო ადამიანი. იესო ქრისტე არ იყო ჩვეულებრივი ადამიანი. ის იყო კაცის ძე, მამის ძე იყო, მამის პირადი ანარეკლი იყო, დიდების წინვალება იყო და არა მიზეზი წინვალებისა. აი ეს შეიძლება და ესენი აიგივებენ, გამიგე? იესო წინვალების მიზეზი არის. მაგრამ მამას უკარგავენ მერე თავის ფუნქციას რა. ანუ ამ გაიგივებენ მამას ამ აკნინებენ, იმიტომ რომ თვით ქრისტემაც არ რა ქვია მაგას არაკეთა თავისას რომ ესე ეთქვა და ეხლა ესენი გადგნენ და პირდაპირ ეუბნებიან რომ ქრისტემ აკადრაო ვითომ მამას რომ ერთი და იგივე არიანო არაკადრა. მე რო გიგნაძეს მივწერეთ YouTube-ზე დამბლოკეს და რა მივწერი უყურე ეს ამბობდა რომ ცეცხლის თვისებაო ბრწყინვალების გარეშე არ არსებობსო. მე კიდე უთხარი ცეცხს ვერ აანთებ თუ ხაერი არ არის, იმიტომ რომ ხაერობაში ცეცხს ვერ აანთებ რა და ესე იგი გამოდის რომ თუ მამა ღმერთი ცეცხლია დამოკიდებულია ის სხვა რამეზე რომ აუცილებლად უნდა კონდეს ხაერი რომ აითოს ცეცხლი, ხო? ეს არის აბსურდი. ჯერ ერთი ეგა ფიზიკურად, ეხა ნახე ეს სხვადასხვა გეგნაზე ფიზიკოსი არის და არანაირი მოდელი არ არის ეგა. გამოვაგდეს იქიდან რა ქვია იმას. ის არის ჩვეულებრივი ლექტორი იყო. ეხა მგლობაშიც ვერ აკაჩოს. ახე ახლა გეტყვი რაღაცა. თუ ცეცხლის ანუ მიზეზი ბრწყინვალების ცეცხლი არ არსებობს ბრწყინვალების გარეშე და ბრწყინვალება ყოფილა მიზეზი ცეცხლის არსებობის, მაშინ მე გეტყვი პირიქით რომ საერთოდ არ ჭირდება ცეცხლს იმისათვის რომ ეთოს ბრწყინვალება. გამიგე? ანუ ბრწყინვალება არ არის მიზეზი იმისა რომ ცეცხლი არსებობს. ამასე რომ ძე საერთოდ არ ჭირდება მამა ღმერთს იმისათვის რომ ბრწყინავს რა. ეს ბრწყინვალება ძეს გადაასცა, იმიტომ რომ თვითონ არის ცეცხლი, გამიგე? თუ მასე ვიმსჯელებთ, იმიტომ ცეცხლი კიდე არ შეიძლება ვიღაცას არსებობდა. სხვა საერთოდ არ შეიძლება მამა ღმერთი არც ზეს, არც ცეცხლს და არც რამე სითბოს მივაწეროთ რა. ეს არის ყველანაირი მკრეხელობა. მამა ღმერთი არის შეუქმნელი. ის არის ყოველივე არსების შემოქმედა. ზეზე უბრწყინვალესას, შვიდჯერ უბრწყინვალესად ანათებს, ისე რომ შეხედო ცოცხალი ვერ დარჩებიოდა. მე არ მესმის ამ ხალხისა რა. კონფლიქტში გადადიხარ, კონფლიქტში კი არ გადავდივარ. აი სატანისტები სანამ არ მოშორდებიან ამ კათედრიდან, საქართველოს არ ეღირსება გამთლიანება და საქართველოს არ ეღირსება ამ მოსუნთქვა. ერთი ეხლა უყურე მე გამახსენდა ის რაც მითხრეს ლექსის სახით რა. ალი არის უფალი. რა არის უფალი? არის ალი, ამავალი ცეცხლსა ზედა სული. ესე იგი თუ უფალი არის ალი, ამავალი ცეცხლსა ზედა სული, მაშინ რას ნიშნავს ეს შენთვის?
წარმოვიდგინოთ, დავანთეთ ცეცხლი ანთია უკვე. ეს ენერგიაა, ხო? ენერგიაც მხოლოდ თვითონ არ არსებობს, იქმნება ოთხი ელემენტისგან, ცეცხლი, ორი ელემენტისგან ჰაერი და არა. ჰაერი და მიწა. ხო გამოდის. თამარ, ყველაფერს თავი დავანებო, როცა მამა ღმერთს ადრე ცეცხლს, ხო? ცეცხლი ჰაერის გარეშე არ არსებობს. ჰაერის წვის ხარჯზე არსებობს ცეცხლი და მამა ღმერთს მაგრამ კიდე არის არც არავის ხარჯზე არ არსებობს რა. ნახე, მივდივართ ისევ ლაზარესთან, ბოლო არის ჰაე, მერე მოდის ურფარ ფორნი, ურფორნლი არის მერე უფალი, უფორნლი, აი ესე იქმება ბოლო. თეოლოგიური აი ეგ თამარ, თეოლოგიურ სასწავლებლებში ჩამოყალიბდა ესეთი აზრი, რომ ის, ვინც ღმერთის სახით არსებობს, თვითონ ღმერთი არის. მაგრამ ღმერთს არ ჭირდება თავის სახის არსებობისათვის ვიღაცა სხვისი გამოგზავნა და თქვა, რომ ეს ჩემი ძმა და ამას უსმირეთ, რადგან ჩემი სახით არ მოვლენილი არანაირად. წარმოვიდგინოთ, რას ნიშნავს. ალი არის ცეცხლსაზე და ამავალი უფალი არის. ალი ამავალი ცეცხლსაზე და სული. როგორ რა არის ეს, ვერ ხვდები. რა შენ როგორ ხედავ ამას? ცეცხლი არ არის ღმერთი. დაივიწყე რა არის ცეცხლი, კაცო, ცეცხლსაზე და ამავალი სული რა არის? რა არის ეს? ვიცი რა არის კაცო. ეს ეე, ანუ ეხლა ნახე. შენ 800 წლის მშ გადადიხარ შენ არა ზარაფხანა. კაცო, ცეცხლსაზე და ამავალი სული პროცესი, აი წარმოვიდგინოთ რა პროცესია. ბევრი სული არის, ბევრი სულია, ცეცხლსაც თავის სული, ყინულსაც თავის სული აქვს. ელექტრიკში ხო გიწერია, ცეტყვას თავისი სული აქვს, თოვლს თავისი სული ცეცხლსაზე აქვს. და ამავალი სული არის, ესე იგი არსებობს უკვე ცეცხლი, დავანთეთ ცეცხლი. იქ ყველა უკვე არსებას აქვს სული, დაანი. კი, ყველაფერს აქვს თავისი სული. ხო. ანუ ესე იგი ცეცხლი და ცეცხლი ხო არის რამდენი ელემენტის ნაერთია ცეცხლი? ჰაერისა და არ ვიცი მაგდენი ხარ, მაგრამ მიწის. გიგნაძეს ეკითხა. ჰაერის, მიწის და წყლის. ანუ გიგნაძეს ცეცხლი ეკითხა. არის სამი ელემენტის ნაერთი: ჰაერი, მიწა, წყალი. იმიტომ რომ მიწა იმ შემთხვევაში რომ რაღაცა უნდა დაიწვას, ანუ ამ შემთხვევაში ხეც მიწიდან აღმოცენდება, ანუ მან მას გავლილი აქვს მიწიერი არსი, ყველაფერი რაც ხე ქმნილება გარდაიქმნება მიწად, ახლა ანუ არსებობს უყურე მიწა, ყველაფერი. ჰაერი და წყალი, იმიტომ რომ ჰაერში არის წყალი. შემთხვევაში არის მის რაღაცები, ისმის არის მის. არის მის, აი ესე ისმის. აუ ყავა მინდა აუ რა. დაი რა. მომისმენ, მოიჟი, აი ეხლა გამინათ და გონებაში და მივხვდი რას ნიშნავს ცეცხლი. ჩემი ესე იგი ცეცხლი ხარ ის მე. მოიცა, აუ სად მივედით ეგ ტარიელმა კი არა და იმან რომ მოსტაცა ცეცხლი ღმერთებს, აი იქ მივედით ეხლა ჩემი აზრით. ნახე რას ნიშნავს ცეცხლი რა და ჩემი რატო არის ეს. გამომიკითხე. ნახე. მადლობა. რა ხდება ეხლა, ავხსნი რა ლევან, ერთი წუთი მომისმინე, დამაცადე, ჩამოვაყალიბო რაც მივხვდი ეხლა. ცეცხლი არ აინთება თავისით, თუ ადამიან, ხო, თუნც აინთოს თავისით, ადამიანმა თუ არ აღიქვა ის, რას ნიშნავს ცეცხლი, იმ ცეცხლს მნიშვნელობა არ გააჩნია. ის თავისთვის არსებობს. ცეცხლი, როდესაც ადამიანი, ან ადამიანის მიერ დანთებული ცეცხლი, ესე აღვიქვათ რა, ცეცხლსაზე და ამავალი სული, ადამიანმა დაანთო ცეცხლი. გაიგო მისი მნიშვნელობა. ესე იგი აქ შემოდის მეხუთე ელემენტი, ადამიანი, რომელიც არის ესენცი, ანუ თუ არ აღიქვი რაღაცა, იმას უნდა, ის აზრს კარგავს, მნიშვნელობას კარგავს. იმას მნიშვნელობა თუ არ მიანიჭე, ღმერთს მნიშვნელობა თუ არ მიანიჭე, ეხლა შევ ძახს კითხო ღმერთზე დაუწყო ლაპარაკი, შემოხედავს და გაიხედავს, იმიტომ რომ ვერ გაიგებს რას ელაპარაკები, ხო? მნიშვნელობის მიმნიჭებელი თუ არ არსებობდა, მაშინ ღმერთის არსებობაც კარგავს აზრს. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ღმერთი არ არსებობს. ღმერთი მანამდეც არსებობდა და მერეც იარსებებს, მაგრამ თუ კი მისი მნიშვნელობის მიმნიჭებელი გაქრება, მაშინ ისიც კარგავს მნიშვნელობას. ამიტომ ესენცი რა არის? აი ცეცხლზე რატო არის ახლა? ცეცხლსაზე და ამავალი სული არის ის, რომ ადამიანმა დაანთო ცეცხლი, ხო? მერე ის დაინახა, შეიგრძნო და აი ის პროცესი რაც მოხდა, ალი არის ის პროცესი რაც მოხდა, აი ეს ყველაფერი ერთობაში არის უფალი. მიხვდი ახლა
რა ვილაპარაკე? რო არ იდგეს იქ ადამიანი, ცეცხლს არ ანთებდეს. არ აინთებოდა, ცეცხლი აინთებოდა, მაგრამ მნიშვნელობა არ მიენიჭებოდა მას. ხო და მოწმია, ნათქმია. ადამიანმა მოწმია, იესო არის ადამიანს მოწმე. მოწმობა. იესო არის მოწმე. ხო არა და მარტო მოწმე, რადგან მივედით სული მან? წმინდა მას დაამოწმა. სული წმინდა მას დაამოწმა. ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ ღმერთის არის არსებობის და არა თვითონ მიზეზი ღმერთობის. აი ზუსტად ეგ არის რა. ესე იგი ჩვენ ხდებით მოწმეები, როგორც ქრისტე გახდა მოწმე ღმერთის არსებობის. და თუ კი არ ვიარსებებთ ჩვენ, რომლებიც დავამოწმებთ ამაზე, მაშინ ღმერთი კარგავს თავის არსებობას. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ღმერთი აღარ არსებობს, არ იარსებებს, კვდება, არამედ ღმერთი იარსებებს მამაღლაც რა ქვიაო დაუსრულებლად. გამიგედა, მაგრამ იესო ამბობს ეს რაღაცა შენი სახელი გამოუცხადე ადამიანებს და რა ვიცი რა სახელი გამოგვიცხადა ბა სახელი კონკრეტული ესე იაგოვა და რაღაცეები მე არ ფიქრობ რა იქი წერი აბრაამის სახელი რაც იაგოვა გინდა მაგრამ რომ დაარქოს ღმერთი სახელი სახელი ღმერთს აქვს და კბილება აა ღმერთი ხო და დაუსაბამოა ღმერთი არის დაუსაბამო ანუ რაც ყველაფერი რაც დაუსაბამო იქნება მას იმას არ ასე სახელს მიენიჭება მაგალითად ეხა აბრაამ ადამმა სახელები უწოდა ცხოველებს მაგრამ ღმერთი ეხლა ქმნილებაა რომ სახელი დაარქვა რა და თვითონ ამაკერა ამბობს ღმერთი ადამ რომ მე ეს ვქვიაო ხო მე ვქვიაო ადამ უწოდა მე ეს ვქვიაო თვითონ ამბობს ღმერთიო აუ მე რა არის იცი ძალიან ძლიერი ისინი არსებობენ ჩვენ საპატრიარქოში რა თეოლოგებიც მაგრამ რატო არ განიხილავენ ამ საკითხებს ვერ ხვდები რა აი ის რატო ისა ის თამარი მე რო გითხარი აი ეს იაგოვა ცაბაოთი ადონაი რომელიც წერია ეგ არის ჩვეულებრივად იმ 12 არქონტიდან ერთ-ერთი რომელიც იედაბაოთმა შექმნა სოფიასგან გამოქცეულმა გველისტანი და ლომის დრუნჩით ეგრე იოანე საპოფრიჩი ხო აი მაგას შექმნა ეგ ღმერთები რა და ერთ-ერთი ღმერთი ისრაელის ღმერთი იეცაბაოთი ანუ ცაბაოთი ადონაი არის რომელსაც იაგოვა დაარქვეს მე არ ფიქრობ რომ იაგოვა ღმერთის სახელია მე ფიქრობ რომ ამ ღმერთი ვაფშე სხვა ვიღაცა არის და ეს სამყაროს გარშემო მაგალითებმა შექმნეს რა ღმერთის სახელი ურიე ის თვალსაზრისით მხოლოდ ერთხელ ითქმებოდა წელიწადში და ისიც ჰქონდა მხოლოდ ერთ ადამიანს უმაღლეს იმას თქმის უფლება უმაღლეს რა გვია რაბი რაბის რა ერქვა ხო მაგრამ მაგაც ფსალმუნებში და ესაიაში და იმაში წერია რომ მე ვარ იაგოვა ღმერთიო ვიზახის ჩემი სახელი იაგოვა არის მე მქონდა ესეთი სიზმარი 14 თუ 15 წელს ვიყავი სიგი ერთ სიტყვას ელოდებოდა მთელი კაცობრიობა. სიზმარი არა, ეხლა სიზმარს ხვდები. ელოდებოდა მთელი კაცობრიობა აი ამ ერთ სიტყვას და ეს ერთი სიტყვა გადაარჩენდა ხალხს კაცობრიობას და მე ძაღ დერეფანი იყო, სადღაცა ისეთი ოთახი იყო და იქ რამდენიმე ადამიანი იდგა და გამოდივარ ამ დერეფნიდან. მე მითხრეს ეს ერთი სიტყვა, აი ჩემს სიზმარს იყო ეს ერთი სიტყვა. მითხრეს ეს ერთი სიტყვა და ვამბობდი განა მეთქი ესეთი ძნელი იყო თქო ეს ერთი სიტყვა თქო რა ადვილი ყოფილა მეთქი ეს ერთი სიტყვა თქო ძალიან ადვილი სიტყვა აი ცნობიერებაში ჩარჩარო ძალიან ადვილი სიტყვა ეს ერთი სიტყვა და მივდივარ ეს ხალხის მომყვება აი გვერდზე ვინც იყო ის ხალხი სხვა ხალხი რო დგას გარეთ აი ეს სიტყვა არის გადამრჩენელი უნდა ვთქვა ეს სიტყვა და უნდა უთხრა ამყავს ეს სიტყვა და გამოპეხვიცა და თანო ის ხო თავს რო იჭერ ხო ის არ გაიყვიცა თქვი აი ამ ჭიდილში გამომეხვიცა ეს სიტყვაც დამავიწყდა რომ გამომეხვიცა რა სიტყვა იყო ვიხსენე ვერ გავიხსენე წამართეს რა ისე მოკლედ ამ ხალხისთვის არ მათქმევინეს ეს სიტყვა და ესე ჩამრჩა ის სიზმარი ხილვა რა პრინციპში ხილვა თავში რომ ძალიან ადვილი სიტყვა იყო აი ძალიან ადვილი სიტყვა და მე რაც მახსენება ასოცირება მე შევქმენი ვეფხისტყაოსნიდან იმ პერიოდში ვეფხისტყაოსანზე ვსწავლობდით რა ვეფხისტყაოსან შევისწავლეთ სკოლაში და ის სიტყვა იყო ვეფხისტყაოსნიდან ერთ-ერთი სიტყვა იყო და აი მე გამახსენდა სიზმარში რომ დავაკავშირე მეთქი ამ სიტყვას ეძებდით მეთქი ეს ხო არის თქო აქ თქო და ეს რა ადვილი სიტყვა ყოფილა მეთქი და მე მგონია რომ ვეფხისტყაოსანში არის ეგ სიტყვა მოხსენიებული აი ეს ერთი სიტყვა რომელიც კაცობრიობას გადაარჩენს რა ვიცი მე ღმერთის სახელს რაც ნიშნავს რაც უნდა გამოითქვას ეგ სიტყვა სულ უნდა გამოითქვას ეგ სიტყვა სულ უნდა გამოითქვას რომაელებში წერს ესეთ რაღაცას იოველის 2:32 მოყავს რომ მაგ იმ დღეს ღმერთის სახელის ყველა მხმობელი გადარჩებაო დაწერილიაო და აი იგივებს ამას იესოსთან ნახე ესე იგი იესო რა თქმა მე გაუცხადე მათ შენი სახელი
მათ დაიჯერეს, რომ შენ მომავლინდ და შენთან ვარ. დაიჯერეს. ამიტომ მათ გაუცხადეთ ჩემი სახელი და კვლავაც განუცხადებო. მაგრამ ჩვენ არ ვიცით გაიციცხვა, კონკრეტული რატო რა დამალეს? სახელი. რატო დამალეს ის? ამას ხოთიშორ ჯორჯაძეს იზახდა, რომ ეს სიტყვა იციანო და მალავენ. ნუ რატო არ იძახიანო? რატო არ რატო მალავენ მაგ სიტყვას? ვერ ხო, მაგრამ ამბობ ერთ ვერ რაღაცაა ჩანს კიდე, ვერ ანუ უწოდებენ ხო? ვერ პეტრე მოციქული ამბობს, რომ არა სახელი რომლითაც გადავრჩებოდი თუ ანუ იესოს გარეშე სხვა სახელი არ არსებობს. აუ წდება ინტერნეტი თუ რა. იესო თუ ამბობს უფლის იესოს სიტყვას გარეშე იესოში ამ იესო ხედი ხო მაგრამ სახელის ეხლა ნახე გადაუფლება. იესოს გარეშე როდესაც სხვა სახელი არ არსებობსო. პეტრე მოციქული ამბობს ხო. და იმ სიტყვას მაშინ რატო ვერ ამბობენ? ხო, მეც იესო რატომ ახლა სახელშიაო გადარჩენაო, რადგანაცო სხვა სახელში ისო გადარჩენა არ არის, თუ არ ისო არსებობს ისო სხვა სახელი ცის ქვეშეში, რომლითაც ვიხსნიდი თავს, ისო მხოლოდ იესოს სახელში ახსნაო. აი ეს იესოც როგორ არის მოხსენილი მოღწეული ჩვენამდე, ეგ არის მთავარი რა. მაგას იესოს ხო იეშუა ასე უწოდებენ, იეშუა. ანუ მე კიდე ვფიქრობ რომ აქ ჰეურევია ჰე, იმიტომ რომ ჰეშუა კიდე სხვა რამეა ვიდრე იშუა. ჰეშუა ჰეშუა და იშუა იესო, ანუ ესენი ხო სახელწოდება იცი ვინც იესო არ ერქვა ბიბლიაში, ორ ადამიანს ერქვა იესო. ეს არის იესო ღვთისმთავარი და იესო ნავეზი. და რა მაგის გამო ისინი ღმერთის ისინი იყვნენ ძეები? ეშვა ეშვა ჰელალე ეშვა. იესო ეხლა უყურებ შო არის ღმერთის ებრაული სახელი არის. ლევან რა ვიფიქრიცი, რატო ვერ ამბობენ იმ სახელს, იცი? ადამიანი რომელიც ღმერთს უსწორებს თვალს, ხო? ვისაც აქვს იმის დამსახურება, რომ ღმერთს გაუსწოროს თვალი, მხოლოდ იმას შეეძლო ეთქვა ეს სიტყვა. ესე იგი, აღარ არსებობს დღესდღეობით ადამიანი, რომელიც იმ მათ სასტავში, რომელიც დააჯდნენ და შეინახეს ეს სიტყვა, რომ ღმერთს გაუსწოროს, ღმერთის წორ გაუსწოროს თვალი და თქვას ეს სიტყვა, გამოთქვას ეს სიტყვა. მაგრამ არც აძლევენ სხვას, ვინც არის იმის სწორი, რომ ღმერთს გაუსწოროს თვალი. ხვდები? ანუ ენოქმა ღმერთს გაუსწორა თვალი. ვერავინ ვერ მიდიოდა უფალთანო და თვალს ვერ უსწორებდა, თვითონ ანგელოზებიც კიო, მაგრამ მე შემომხედა უფალმა და მითხრაო, რომ შემომხედე ენოქ, მართალო კაცო, ხო, ხო ნაწაკითხული გაქვს, მართალო კაცო, მართალი ჭეშმარიტების მწერალო, ანუ მართალი სიტყვის მწერალო, აღმწერელო, აი ესე შემომხედაო და მე შევხედე მასო. ანუ ენოქს აქვს ღმერთი, გასწორებული აქვს თვალი ენოქს. ღმერთის ხო, თან მაგ საინტერესო ის არის, რომ ენოქი არ წერს ღმერთის სახელს. ენოქი ღმერთის სახელს არ წერს და ენოქი წერს იესოზე. მხოლოდ იმ ადამიანსო, იმ კაცსო, რომელიც მე ადამიანის შვილს უწოდებს, შეეძლო მასთან შესვლა და მისი მასთან საუბარიო და მიმიყვანაო ამ ადამიანმაო მასთანო და მე მითხრაო ღმერთმაო ენოქო, აი მე ეს სიტყვები რაც თქვი. ხო და ან ენოქი გახდა იმის, ანუ იმდენად გულწრფელი იყო ენოქი, რომ შეძლო ღმერთის თვალს თვალი გაესწორებინა, ხდები და მოდი რა ისა, თამარ ერთ რაღაცა უნდა ვაღიაროთ რა. ეხა ბიბლია კაია, ხო, კაი წიგნია, მაგრამ ბიბლიაში განსაკუთრებით წერია, რომ ღმერთები შექმნია სამყაროს და ეს სამყარო, რომ მამა ღმერთი შექმნილი არ არის, ცხადი არის რა. მამა ღმერთი შექმნილი და ესეთი სამყარო, მე არ ამგონია ესეთი სამყარო შეექმნა, რომ ერთმანეთს ჭამენ ცხოველები ადამიანები, ერთმანეთს ჭამენ უსამართლობო ბატონობს. არა, არ ვიცი და რა ნახე როგორ არის გაგება რა. მაგასაც მაგასაც ენოქის წიგში ვკითხულობთ რა არის ეს სამყარო. ეხლა უყურე ეს 200 ანგელოზი, რომელიც დედამიწას დაეცა, ეს როგორ არის ღმერთი შექმნილი ყველაფერი, ეს დედამიწას და ის ანგელოზებიც, მაგრამ ის 200 ანგელოზი, რომელიც დედამიწაზე აქ მეთვალყურეთ იყო, მათ მისცა ეს სამყარო რა. უთხრა რომ თქვენ იქნებითო მაგ დედამიწაზე, სანამ არ მოვა დოლა. აბრაამის წიგში წერია, რომ ღმერთები ქმნიან და რა მამა ღმერთი ამ სამყაროს? ამ სამყაროს კი მამა ღმერთს ეს სამყარო არ შეუქმნია. თუმცა კი არის იმ ანგელოზები შემოქმნილი და გამოდის თვითონაც შემოქმნილი, მაგრამ თვითონ არ მიუღია მონაწილეობა. იმიტომ ამბობს ენოქიც უფალთა უფალს ამბობს, ანუ უფა არსებობდა უფალი, კიდე იმათი უფალიც არსებობდა, უზენაეს უფალთან მიმიყვანაო. ანუ ნახე, როგორ რაღაცა ეს არის, არასწორი ქმნილებების მიერ შექმნილი არასწორი სამყარო,
რომელიც ღმერთს გამოიყვნენ. აუ რა ჩვენ სადაც ვცხოვრობთ, ეს სამყარო დაკარგულება, არა რომ რომელიც ღმერთს გამოიყვნენ. შენ ქონდეს ვატიკანის ბიბლიოთეკასთან წვდომა, რო ქონდეს, შენ გამოიკლოდი ბევრამის, მაგრამ ეხლა ნახე, ვატიკანის ბიბლიოთეკაში არის ეს წერილები ყველა, არც ერთი არ არის გამქრალი, იმიტომ რომ რაც არ სიტყვა დაწერილი, ის არ გაქრება, ის არ არის დაფარული, რომ არ გაცხადდეს და ამიტომ ვატიკანის ეს გველი როაზით თავზე ეს შექმნილი რო აქვს ატმოსფერო ისეთი რო გველის თავი თავს გავს, აი მაგ ეგ გველის თავი უნდა გაიჭყლიტოს და ის ცნობიერება რაც მასშია გამოვიდეს, თუმცა ეს ისედაც გამოდის ახლა ადამიანებში, წაუკითხავად და რას ვიძახი ეს იცი. სამყარო, ეს სამყარო შექმნეს დაცემულმა ანგელოზებმა, არქონტებმა, ო 12 მაგას არქონტებმა და ვამბობდი რომ ადამიანებს აი მორალსმა ეს დაცემულმა ანგელოზმა, რომელიც ამ დედამიწაზე იყო მეთვალყურედ დაყენებული ადამიანებისა, იმათი გახდა ეს სამყარო, მათი მართლობის, მათი შვილების და ესე უბნება ენოქი რომ ენოქს უფალი რომ ვიდრე მაგის შვილებიო უთხარიო შენ გადაეციო იმ კონკრეტული სახელი დამავისხლა იმ ანგელოზის, სანამ მისი მატერიაში შვილებიო, მოაქციეს. სანამ ხელში მისი და მატერიაში შვილები ერთმანეთს მოაქციეს. არ მოკლავენო მანამდე, სანამ მისი შვილების სისხლის ღურას არ ნახავსო თავისი თვალითო, მანამდე იქნება ეგმანდო და ბოლო ჟამი მე დადგება, როცა უკვე თავისი შვილები ერთმანეთს გაწყვეტენო რა. ანუ ეს აი თავის ფოტოები შვილები ვინა ეკეთებათ, უნდა ხმე ხერო ხმება, ფოთოლი რო ციუ, აი ყველაფერი სულები აკეთებენ მას დაცემული ო ანგელოზებმა. მაგას არც ერთი ღრუბელი არ გადაადგილდება აი იმ მართველის გარეშეო, ვინც დაწესებულია ღრუბელთა მართველი, ჭეკა გუღილთა მართველი, იმის მართველი, იმის მართველი, იმის მართველი და ეს ანგელოზებიც, რომლებიც დაცემული არიან, განა ყველა დემონი გახდა. უბრალოდ ძალიან ბევრ სურს ისევ უკან წავიდეს, მაგრამ აღარ იღებს უფალი. ჩემი აზრით ეხა უფლის სიტყვას როგორ გადავახდე, მაგრამ ჩემი აზრით უფალი რაც თქვა უფალმა, ეხლა ენოქის წიგნიდან ვიგებთ, რომ ის იმათ აღარ შეუშვებს სასუფეველში. ნახე, თუ ქონდათ ის თამარ, კიდე იმის რაზეა ეს ასულა. გამახვილებული? ესაიაში რა უნდა, რომ მე მარტო გადავჭიმე საფარდასავითო. მან დაბა რანაირად ამბობს მარტო, როდესაც ცეცა ამბობს, რომ უფლის სიტყვით შეიქმნა ცაო და აი რაზეა ეს, მე რას ვფიქრობ? აღმერთ როცა ქმნა, მან არ შექმნა ხილული ცა, რასაც ჩვენ უყურებთ, ეს ცა ის ცა არ არის, რაც მამაღმერთმა შექმნა. მამაღმერთმა შექმნა ცანი, 9 ცა არსებობს და დასები და მთელი ამბები და როცა ქმნიდა ამასობაში ძესაც შეასწავლა და ძის მე რამ სიტყვის მე შეიქმნა ცაო, ეს უკვე ხილულ ცაზეა, რომელსაც ჩვენ უყურებთ. აი იმ სიტყვამ შექმნა, იმ სოფიას ეწოდებდნენ მაგ სიტყვას, ადრე ლოგოსი კი არ იყო, სოფია ერქვა ამ სიტყვას, რომელიც დედრობითი სქესით იყო მოხსენებული იოანეს სახარებაში. ამ სოფიას დაებადა არასწორი ქმნილება იედაბაოთი და იედაბაოთმა შექმნა ის 12 არქონტი, რომელსაც ეომე ერთად ეწოდებოდა ცაბაოფი, ანუ ადონა იახვე. აი ბოროტი ღმერთია, ომის ღმერთი. აი გაიხსენე, მე ამას ჩაგგდებთ ის და კალი მოსესეონება, ეს შემომწირე სუ სისხლი, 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 ამოვიდა ყელში სისხლი. ვინ არის ეს ღმერთი? ებრაელების ღმერთი, რომ სუ მსხვერპლს ითხოვს და სუ ვერ ძღება ამ მსხვერპლის. მე ეს სხვა ღმერთი ამბობს, რომ მე ვამჭირდებაო ეს თქვენი მსხვერპლები ოგონიაო, ვაცისა და ხარების სისხლსავსვაო? ის სხვა ღმერთი ამბობს. ბევრი ღმერთები არის და ბიბლიაში ვერ გავიგე რომელი რომელია. ეს ამბობს მე ყავდათ და მე შურიანი ღმერთი ვარო. უყურე ის ღმერთებიც თავის ღმერთს პატივცემენ რა, აი ეს დაცემული შურიანი ანგელოზი. ღმერთი არსებობს? შურიანი ღმერთი. შურიანი ღმერთი არ არსებობს, მაგრამ არსებობს შურის ღმერთი. ხვდები? არსებობს შურის ეს ეჭვიანი, მე ეჭვიანი ღმერთი ვარო. ღმერთი ეჭვიანი ვარო, ეგეც არის კათოლიკოსები. ну имас მე თავის თავს მე ღმერთები უწოდეს და მე ხო იყო წარმართული, წარმართული ცეცხლთა ყვანისები. იქი შენა? თამარ, ეგ იცი შენ გუში, გუში რა მომწერეს მაგაზე რომ აი ცოტა ხმაში რომ ამბობს რომ მე ვარ ღმერთიო და სხვა არასეულ ჩემს გარდა სხვა ღმერთიო, მაგას იცი ვინ ამბობსო? მაგას ამბობს ის იედაბაოთი რა დაცემული ანგელოზი, არასწორი ქმნილება, რომელმაც თავი ღმერთებს გაუტოლა. მე ვფიქრობ ღმერთი თავის თავზე არ იტყვის მე ვარ ღმერთი და სხვა ღმერთი არ არსებობს, ეგ ღმერთის თვისებაში არ შედის, ღმერთმა იცის ვინც არის და არც დაგიწყებს მტკიცებას ვინა ვარ და რა ვარ და ეხა შენ დაგიწყოს კიდე ისა რა რა ქვია თავის დაცვა დაიწყოს ღმერთმა ვინ ვარ მე, თავისი ქმნილება ხარ და შენთან როგორ უნდა დაიწყოს მე ვარ ღმერთი და ჩემს გარეშე არის არსებები, არ დაგიწყებს ეგ ღმერთი, ღმერთის არსი მაგას არ დაგიწყებს რა. თავისავე ეს ოვნება ეს რაღაცა. ადამიანმა ისიც ის რომ
ღმერთი არს და მას არ სჭირდება თავისი დაცვა. ამარ უყურე თორაზე რა საუნციესო უყურე მოსემ დაგიწერა თუ ეს კანონებიო არა ღმერთმა ანუ ესე გამოდის რომ ღმერთმა ყველაფერი არ ჩაწერა იმ ციკში რაც ჩაწერილია დაამატეს აი მეორე ჯურში კითხოთ რომ არაფერი დაუმატო ჩემს ნაანდერძებსო ესე იგი ღმერთი ეუბნება ამას იმიტომ რომ იყვნენ იქ ადამიანები რომლებიც დაამატებდნენ თუნდაც ამ დედათა წესის სისხლდენაზე რომ მოს რო გაუწმინდურებული იქნებაო ეხა ეგ ღმერთმა შეგეთ შექმნა რა ჩემი ბრალი არის ხო რა ქალის ბრალია თუ ქალს სისხლისდის ხო რატო უნდა იყოს მაგის გულზე დევნილი ღმერთისგან და უწმინდურად რატო უნდა გამოაცხადოს ღმერთმა ეგეთი შექმნა მაგას როგორ ახსნიან იცი? ძველი უდეველებში ესე ახსნიან, რომ როდესაც ადამიანი ქალი რატო სისხლდენა რატო ხდება, იმიტომ რომ კვერცხი რომელიც წარმოიქმნა მის ორგანიზმში, მან არ განიცადა განვითარება და ის მოკვდა. და რადგან ის მოკვდა, ხო, ან რაც კვდება ადამიანის სხეულში, ის უკვე უწმინდურებას მიეკუთვნება და ამ მხრივ ის 4 დღე თუ რაც არის ის ერთი კვირა, როცა შენ სანამ განიწმინდები ამ მკვდარი სხეულისგან, შენთან შეხებაც კი არ შეიძლება, იმიტომ რომ ის ხარ, რა ქვია, უწმინდური. ანუ მადლს წაიღებ, ხდები? ეს ძველი აღთქმისეულად. მაგრამ იესოში ამან დაუშვა ნახე იესომ ეს შეცვალა ეს ცნობიერება იმიტომ რომ ზუსტად ის სისხლი მდინარე ქალი ეხება ქრისტეს და შენ მარწმენამ განკურნაო კი არა ეუბნება რატო შემეხე შეუწმინდორო შენ მარწმენამ განკურნაო ეუბნება ამ ქალს ხო და არ იქნება თამა არ ჯდება დამატებულია იგი ჯულში რაღაცეები რა გმეთ ეგეთ ადამიანს არ შექმნიდა რომელსაც უწოდებდა უწმინდურს და ეტყოდა რომ არ შემეხო შებინძურო რაღაცები არ არის და გამარჯვება. ძველ რჯულშია დამატებული, ხო? ის უწმინდურებს ადამიანის გუნებით არის წარმო. ლევიათან წიგში თუნდაც ეგა თვალითვალისაც წირო და მე მასი არ გასწავლითო ქრისტე რომ ამბობს. ან ისა არ დაიფიცო ქრისტე რომ ამბობს, რა თქვია, დაი არ დაიფიცო. ღმერთმა თუ დაიფიცა და შეხარხდელი უკუნისამდეო წესითო და ფიცი დაადგინა იესო ღვთაურად, რა თქვია, იესო რატომ ამს არ დაიფიცოთ არაფერიო? აკაც ფიჩის ჯულს არღვევს, აუქმებს. არა მარტო ასრულებს, არამედ ფრიად აუქმებს რა. ახალი ათმის ეპოქაში ძველი ათმის ცნებების ძალა ეკარგება და გაურკვევლობა გამიგე თუ ძალა აქ დაკარგული ძველი ათმას რატო ათქეს? თავის ჭრიან კი, თავის თავად იჭრება. ანუ საწოლ დღეს ტაძრის სახით, ხო? აი ღვთაურებს ატუავთ ძველი ათმის ღვთაურობა თუ ქრისტემ გაუქმა და არ გაუქმებიო. რა არ გაუქმებია? პიტეპი ამბობს იესო მაგიტო მოვიდა რომ აღარ უნდა ილოცოთ. ტაძარში ნაციო და ეს არის შოლები წინააღმდეგობა სპეციალურად დანერგეს იესოს სახით ძველი ახმის წინააღმდეგობა რომ ეს წინააღმდეგობას გამოეწვეს სისხლის ღრები აი დღეს იმიტომ არის ბიბლიაში ისიც წერია რომ იესოს კლავია ეს ღმერთის კლავა და არის მოწოდებული და ისიც წერია რომ მისი მორჩილი და მისი მსახური და რავი ანგელოზებს დაბლა დააყენა და თუ ღმერთის კლავი არის ანგელოზებს დაბლა როგორია კაროჩე მაგალი წინააღმდეგობია მალადისობაში დღეს რა უნდა ხო დღეს ხშობი რა თქვი დღეს ხშობი რა დღეს ნიშნავს მალადიულობას და ეს არის ჩვეულებრივად შექმნილი კონფლიქტისთვის რელიგიური კონფლიქტებისთვის არის ეს არა აბა იქ ხო წერი აქ ხო წერია მაგის გულზე ხალხსა კლავდნენ იცი შენ გადაასახლეს 50 ეპისკოპოსი კონსტანტინე ჩვენ თუ ნანახი რაღაცა საფუძველი თანამ მეფე არტური თუ გაქ ნანახი ადრე მაგ ბავშვობაში კიდე ნახე ხე რა გუშინ უყურე და უკვე ძალიან მოკლედ და ძალიან ესე შეიძლება 1 წამი 2 წამი 3 წამი გრძელდებოდეს მაგრამ ისეთი მაგრად არის ჩადებული აი ქრისტიანებს ვინც უწოდებს თავის თავს რა ვითომ ქრისტიანები აი ისეთი ხალხი ჩაუგვივიდეს იოანეს სახარება მე ვფიქრობ რომ იქ უნდა იყოს ეგ იყო ნამდვილი იოანეს სახარება რომელიც დაიწერა რა ესე მიმაჩნია, იმიტომ რომ აブラამის წიგნშიც იგივე წერია, ეხა აブラამი ეგვიპტეში იყო და რა თქმა უნდა დაწერდა, ხო? როგორც ენოქმა წიგნი დაწერა და ეს აブラამის წიგნის და ენოქის წიგნის ბიბლიაში იყო შესული. ორივე იყო შესული და თუ შესული იყო, გამოდის ესე იგი უნდა ვაღიაროთ რაღაცა, ხო? რომ ღმერთს სახელი აღუაკია რა აქვს. არამედ უნდა ვაღიაროთ, რომ ერთ-ერთი ღმერთი არის ცაბაოფი, რომელიც არის არქონტი, ანუ დაცემული არქონტი, არასწორი ქმნილება ღმერთის. და არა თვითონ მამა ღმერთი. მამა ღმერთი იქ წერია კიდევაც იოანეს ერთ-ერთი აპოკრიფი არის. აპოკალიფსური წიგნი არის. მამაღმერთიო, მამაღმერთი უსახელოაო. აუ, ლევან, თავგები შემოგვესია. რას გავაკეთებ თავგების წინააღმდეგ ხო არის? მოკლათ თავგები. რომ მოკლათ, რა ვიცი, გვაქვს მაგის უფლება რომ მოკლათ თავგები? წაბალი და ცარცი წავუსვი არ გადმოვლენ იმ ცარცი. ხო, მაგრამ აი უფლის მიერ გვაქვს მაგის ნებართვა მოცებული. ეხლა შემა მეუღლემ გახსნა. თუ ძროხები და ხუთქეს როგორც არა. ბოლო-ბოლო ადამიანებს კლავდნენ. აა ბავშვებს ხორცს აჭამენ. ხო,
ქრისტიანები როგორ იპარავდნენ ბავშვებს, იპარავენ კიდევაც დღესაც და თვითონ ქრისტიანები. ბალე ბალს ირავდნენ. ანუ ეხა დღევანდელი რომის ვატიკანი მაგას აკეთებს, ბალის სახურები არის. ბავშვებს უწირავენ, ქალი პატარა ბავშვებს იმას რა, ბალს. ბალი კიდე დემონია. იახვესა და ერთ-ერთი დაცემული ანგელოზის ქმნილებაა ბალი. აშთერა. ხო, აშერა და იახვე. იახვე და აშერები ყოფილან ებრაელების ღმერთები, დედალ-მამალი და მაგათმა გააჩინეს ბალი. იმიტომ არის ეს ბალისა და აშერას კერპები ებრაელებში წერია. ებრაელთა ისტორიაში. მოიცა რა ერქვა? ხო, აშერას სამსხვერპლოე დაანგრიაო მეფე ხისკია. ძველი იუდეველები თაყვანსებდნენ რა, იახვეს, აშერას და მის შვილს ბალს. ბავშვებს უკრავდნენ. უი, ეს ბალი ხშირად ხდება ხოლმე იმაზე, რა ქვია. მანქანის ნომრებზე ბალი, მე ვფიქრობ, რას ნიშნავს. ბალი არის, ბალი არის იახვესა და აშერას შვილი. აშთორეთი როა. რა, რა უნდა, რას მიკავშირდება ეგ ბალი? რა, რამეს მთხოვს? ღმერთი არის, ხო, რა. შვილების დაკვრას კითხოს. ეხლა დღევანდელი ღმერთი ამათი არის კათოლიკების ბალი, რა. ბავშვებს უკლავენ იმ რაღაცა ქმნილებას რა, რაღაცა. ბევრი ღმერთები არსებობს. აი პიტო პავლეთეს ვარიანო მრავალი ღმერთებიო. დედამიწაზე ვარია მრავალი ღმერთებიო, მაგრამ ღმერთი ერთიაო, ეს არის იესო ქრისტეს მამა. დაჟე იესოც არ არის ღმერთი რა. იესოს მამა ღმერთი ჭეშმარიტი. და ესენი აიგივებენ, როგორ უნდათ, აი სამების დოგმატიკი რა, მთელი წმინდა წერილები მაგაზე მუშაობდნენ, რომ ამინარეთ დაემახინჯებინათ რა, მამა ღმერთის გაგება, თორე ენოქის წიგში თავისთავად დაიწერებოდა, რომ ეს არის მამა ღმერთი და ეს არის, თორე ვინც იცოდა ძველი ბიბლიები, ვისაც ჰქონდა ტერტულიანის საკითხული, იმა კარგად იცოდა რა არის ამება. რო ეს არ არის ჭეშმარიტება, ეს არის საეკლესიო მამების გამოგონება. თუ ღმერთის სამება, სამობა არ ნიშნავს ერთ ღმერთ სამებას. ღმერთის სამება სამობა არ არის. ესენი როგორც გამარტავენ სამება, სამება ერთიანია, ერთიანობაა და არა ერთ და იგივე უბრიობა. აი დავიშალოთ ამა, მე უნდა გავიდე ხა და თუ კიდე ამტი შემაკინე და შენ გააგზელი. აი ნახე. აღარ გისმენდი, იმიტომ რომ დავიღალე მაგაზე რა. ეხა გაჩვენა ეს რა ქვია. ეს არის ცუხინი. ცუხინი ხო იცი რა არის? ყაბაყები, გვალი ყაბაყები და ორი ცალი გამოუვიდა. ეს ეხლა მეორეს გაჩვენემ, გოგრა მოვიდა თავისით. ეს გოგრა მოვიდა თავისით და გაიზარდა და ერთი ცალი უკვე ჭამეთ. ძალიან გემრიელი გოგრა იყო ეს, ყვითელი გოგრები რო არის. და აიდან ამოვიდა, ხო არ გაინტერესებს რო გაიგო. აი ნახე, ეს ხო ნაგვისაყრელად გამოიყურება, მაგრამ აკვირდით ყველაფერი იმას, რა ქვია, რასაც ხედავ რა, რაც არის ნეშომპალა. ხო და ეს ნეშომპალა მერე მიწად გადაიქცევა და მერე იმას იღები მიწას და არის სასუქი და ესე ამოდის ხოლმე თავისით რაღაცეები. აი ნახე რამ ხელ გოგრა ამოვიდა და ეს არის მარწყვები. ეს მარწყვები კიდე მეზობელს რო გასხლა, მერე მეწამოვიღე და გავურგე და ყველამ გაიხარა. ეხლა შემდეგ წელს მარწყვები მექნება გამეხარდა. ხო და დავიშალოთ ამა, მე უნდა გავიდა. და სამება თუ ოთხება თუ სამოთხე თუ რაც არის, ხო? აა გასარკვევია რა, საპატრიარქოში ყოველ შემთხვევაში უნდა იცაუბრო მაგა. მომისმინეთ, სამება თავისთავად არ არსებობს, რატო იცი? იმიტომ რომ იესო ქრისტე ამბობს ესეთ რაღაცას, რომ დიდება შენ რომ მომეც მე მათ მივეც, რატო ჩვენსავით ერთინი იყვნენ. სამობაში ერთიანობა, ჩვენი ერთიანობა წარმოუდგენელი არის. კი არის რაღაცები, რომ ქრისტემ გაგვაერთიანა, ქრისტემ სამობის ერთიანობაში გაგვაწევიანა, რას ქვია სამობის ერთიანობაში გაგვაწევიანა? ანუ შენ რომელი ჰიპოსტასი ხარ იმ სამებიდან? მეოთხე. მეოთხე არა, მეხუთე კიდე. სამი რაღაცეა გეუბნება. მოიცე, გითხრა, ხო რატო მეოთხე? ეს ანგელოზთან სამყაროში შეკრება და ანგელოზებზე დაბალი ბუნები შექმნა კაცის ძეო და რა სამებაზე მელაპარაკები? კაცის ძე ანგელოზებზე აღმატებულია. ესა, მოიცე. ანგელოზებზე აღმატებული კი არ არის. მეორე ფსალმში საკითხი აწერია: დააკლე რაიმე, რა იგი მცირედი ანგელოზთან დიდებით და პატივითა გვეგინო საყავიგი. დაბალი ანგელოზებზე დაბალი ბუნები შექმნა კაცის ძე ზეცაში. აი წავედი რა, წავედი. მოიცა. დააკლო რა. გიჩხრა დავამწერო. სამოთხე იმისთვის ეწოდება, რომ ღმერთს შემოქმედს ება სამი რამ: ძე ღმერთი, სულიწმინდა და ადამიანი. მე ესე აღვიქვი. ადამიანი. გიჩხრა, სამოთხე რა წერია, იცი შენ? ადამიანი იყო.
საათ უყურე, სადაც ცუდუნების ორი ხე იყო. 64-ში ცუდუნების ხეს რა უნდა თუ იქ ღმერთია? ლეღვის ხე ცუდუნების ხე ხო? მადრაგორას ხე. ზოგან ლეღვის ხეა, ზოგან ვაშლის ხეა. მადრაგორას ვაშლი მომეციო რომ დაუწეო იაკობსო, ესეუნება, რახელი ეუნება თავის დას ლეას. ერთ-ერთ შვილს რომ წადლი მომიტანეო დედაშენის ვაშლებიო რომ იაკობთან დაუწეო. მანდრაგორას ვაშლები. ჩატოთახი ქალი ისე დები რადგანში იყვნენ. ეს მანდრაგორას ვაშლები რას ნიშნავს? წარმოიდგინე, ერთ კაცს ყავდა ორი ცოლი, ორი და. იაკობი ნავარდობდა იმენა და იმ დების ხარჭებიც კიდე 4 ცოლი ყავდა და 12 ვაჟი. ბედნიერი კაცი იყო იაკობი. იქნება მაშინ ცოდა გარითვლებოდა ეგ. ო, ბევრი რამე არითვლებოდა ცოდოთ. თუნდაც ის ქალის დედათაც ეს ცოდოთ არითვლებოდა. მე არ მოეწონა ღმერთს და მე გადაიფიქრა რაღაცა. აუ ეს მიგზავნის რაღაცებს ამ გიგნაძეებს რა. დადი რა მოაშორეს გვასალიები და გიგნაძეები სატანისტ მასონები. კაი, თამარ გამჩეშე რა. მე ვერ პროებიც ხვალამდე ზეგამდე რა ვიცი როცა მოგვისურდება, გულს როცა მოუნდება, მაშინ შემოვალთ მეგობრებო, კარგად იყავით. ვიფიქროთ ესეთ რაღაცებს და მოუთხოვოთ რა საპატრიარქოში რომ ისაუბრონ ესეთ თემებზე და არა ის უაზრო რაღაცებზე. აბა კარგად. არიცი, მაგათ მარიცი. როგორ არიციან არაძლევენ უფლებას თორე? არიციან არა გეონები პიტაპი ველაპარაკეთ, გორ ეპისკოპოს ველაპარაკი, გაგებაში არ არიან არაფერს. ინციციან იმათ არაძლევენ უფლებას რომ ილაპარაკონ. აი შეიძლება იოანე გამრეკელმა იცის ხო, ეგ შეიძლება მაგან იცოდეს. ეგ გაგიქცი კაციო. აი აი აბა დროებიც კარგად.